დავბრუნდით ეთერში სტუდიაში მოძღვარი შემოგვიერთდა რომელსაც ელისაბედი წარმოგვიდგენთ. სიამუნები დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი გახლავთ ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია მამა შალვა დაგვაცეთ. დიმშვიდობისა. დიდი მადლობა გვიხარიათ თქვენი სტუმრობა. ნებისმიერში მიმყოფებით ყველაზე მძიმე პერიოდია წლის განმავლობაში, როდესაც ვიხსენიებთ ჩვენ მაცხოვრის ამქვეყნიური ცხოვრების ბოლო დღეებს და თითოეულ დღეს ეწოდება დიდი, დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი, დიდი ოთხშაბათი და ასე შემდეგ. ჩვენ გვინდა რომ თითოეული დღის მნიშვნელობაზე, ზოგადად ამ კვირის მნიშვნელობაზე ვისაუბროთ, რა მოხდა ამ კვირაში, რატომ ვუწოდებთ ნებისმიერს, რატომ ეწოდება თითოეულ დღეს დიდი და რატომ მარხულობთ მკაცრად და რატომ ვამბობთ რომ ეს არის ყველაზე მძიმე პერიოდი წლის განმავლობაში. პირველში მოგესალმებით, მოიცა დაგვწერთ გაგახაროთ, ძალიან მნიშვნელოვანია დიდი მარხვა, იცით რომ 40 დღიანი მარხვა ზობას მთავრდება. იმიტომ რომ 40 დღიანი მარხვა ეს არის აუცილებელი მარხვა, რომელსაც ყველა ქრისტიანი უნდა იცავდეს, იმიტომ რომ ყველომ იცავდა ამ მარხვას, მაცხოვრმა თუნდაც მოგცა ამის მარხვის დაცვის მაგალითი. ვიცი რომ მარხვის გამო მოხდა ადამიანის სამოთხიდან გამოძევება, ანუ მარხვა რო დაირღვა, მარხვის დარღვევა განაპირობა ადამიანის სამოთხიდან გამოძევება. ანუ თუ ადამიანს, რომელიმე ადამიანს უნდა სამოთხეში მოხვედრა და მარადულ სამყოფელში მოხვედრა, ღმერთთან და იმ წიაღში მოხვედრა, გამორიცხული რომ ადამიანი მარხვის გარეშე ადამიანო დაიმკვიდროს მარადული სამყოფელი და აი ზოგი კამათობს ხოლმე და ლაპარაკობს, აი რა შუაშია ფიზიკური მარხვა, მარტო სულიერია მთავარი, ან მარტო სულიერ ანუ მარტო ხორცელია თავის მაშინ არ დააწესებდა უფალი ხო თუნდაც კეთქო თუნდაც მარტო სულიერ და რომარხულია მაცხოვრს მაცხოვრა ფიზიკურადაც იმარხულა და სულიერადაც იმარხულა ანუ ამით მაგალითი მოხდა ეს ადამიანი ხორცისგან და სულისგან შეძგება და ეს ორივე უნდა იყოს ჩართული ამ მარხვაში ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადამიანმა ეს 40 დღე და 80 დღის მარხვა შეინახოს ვიდრე ბზობამდე და ეს უკვე ეს ნების კვირა ცალკე გამოყოფილი კვირა უკვე იწება უდიდეს მზადება მაცხოვრის ჯვარცმისა და ყველაზე დიდი დღე ესაც მე მზადებით მაცხოვრთა შესახვედრა აღდგომის მზადებით ყველანი და თვითონ დღეს აქვს თავის შინაარსი და უნიშნელოვანესია ყველა დღე ძალიან უნიშნელოვანი დღე არის ეს აი დიდი ორშაბათი გუშინ იყო დიდი ორშაბათი თან ამ დღეების განმავლობაში ეკლესია სტილოს რომ ორშაბათ სამშაბათ ოთხშაბათ ოთხივე სახარება წაიკითხოს ანუ ადამიანებს თავიდან უნდა ადრე ხო ადამიანს წერაკითხვა არ იცოდნენ და ამიტომ ეკლესია ადამიანი ეკლესია ყო განათლების წყარო ადამიანები განათლებას იღებდნენ ეკლესიაში. ღვთისმეტყველების შესახებ ადამიანები ყველაფერს ეცნობოდნენ ეკლესიაში. ადამიანი რომელიც საკითხავს უსმენს, არაც ეკლესიაში იკითხება ეს საკითხები და დაკვირებით უსმენს ამ საკითხავს, მან ყველაფრის შესახებ ყველაფერი იცის. ამ დოგმატების შესახებ, ღვთისმშობლის შესახებ, მაცხოვრის დოგმატის შესახებ, ჯვრის დოგმატის შესახებ, ანგელოს და ბუნების შესახებ, ნებისმიერი დღესასწაული, რომელიც ეკლესია ატარებს, ყველა საკითხავში ყველაფერს გადმოცემული. და უნიშნელოვანეს იყო რომ ქრისტიანებს წელიწადში ერთხელ მაინც ახალი აღთქმა მთლიანად წაეკითხა. ეს სასახარება წაეკითხა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ამიტომ ეკლესია მიზრუნა თავის ამბროს და ის ორშაბათ, სამშაბათ და ოთხშაბათ მთლიანად უკითხავს, ანუ მოძღვარი კითხულობს თელ ახალთქმას თავის შესართავებით, რომ ადამიანმა ბოლომდე მოისმეს ღვთისეთყვა. ძალიან მნიშვნელოვანი ორშაბათ, ოთხშაბათ ესე მამები განმარტავენ, რომ ორშაბათ ერთ დღეს დასაც იოსების ისტორია ყველა ვიცით, ოდესაც მას შეთავაზეს ეს ცოდვა შეთავაზა მისაც, მაგრამ მან ცოდვაზე ანუ მრუშობაზე უარი თქვა. და ამის გამო ამ ცოდვაზე უარის თქმით ის მოხდა ციხეში. ამ დააჭერენა მის ხმას მეორე წარმოდა. ესევე ადამიანი თავის ცხოვრების წესი ცოდვაზე უნდა ამოვიდეს უარს. და უნდა გაიმარჯოს. იოსები ესევე როგორც მამები გამარტავენ არის ქრისტეს წინასახე. ან როგორც აი ძმებმა გაყიდეს, საკუთარ ძმებმა გაყიდეს მათ მაცხოვარი, ზუსტად ესე იოსები, ზუსტად ესევე როგორც მოციქულმა გაყიდა მაცხოვარი და ადამიანებმა ჯვარზე გააკრეს, ესევე მისმა ძმებმა, ვისაც ყველაზე მეტად დაყარებოდა თავისი ძმა, მათ შურის გამო მისცეს, არაფერი არ იყო, სხვა ესევე შურის გამო დონთავრებმა ფარისევლებმა მაცხოვარი ჯვარზე გააკრეს, რა დანაშაული ჰქონდა საპრობილეში ჩააგდეს და დაიჭერეს და ამას იხსენებს ეკლესია და ამაზე ამახვილებს, ყველა ესევე სამშაბათი და ოთხშაბათი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დღე, ხვალინდელი დღე, ამიტომ ესეც ადამიანებმა ძალიან გაიაზრა და დაუკვირდნენ რომ საოცარ დღეს, თორემ ეს არის დღე, როდესაც იუდამ უკვე ბოლომდე მიიღო გადაწყვეტილება, რომ მაცხოვარი გაყიდოს და გასცეს. დიახ. ანუ ის მიდის უკვე მღვდელთავრებთან და ეუბნება, რომ მე თქვენ მოგცემთ ადამიანს მაცხოვარს შეაგაბარებთ. წარმოდა რომ როგორ მოწაფე მიდის ამ ყველაფერზე. საკუთარი მოწაფე, რომელიც ხედავდა მაცხოვარი როგორ კურნავდა ადამიანებს, ბრმას თვალს როგორ ხელდა, როგორ აღადგენა რამდენიმე დღის წინ მკვდარი ლაზარე, 4 დღის მკვდარი ლაზარე აღადგენა. თვითონაც მას ქონდა ნიჭი და მიცემული ღვთისაგან კურთხევა ქონდა მიცემული რომ მისიც კურნავდა ანუ მაცხოვრის ნებით ის კურნავდა ისიც იყო თანამონაწილე როდესაც ხუთი პური დააპურა ათასობით ადამიანი მაცხოვარმა ხუთი მისი ხელში გადიოდა სხვა ანუ ის უყურებდა მაცხოვრის ხელში როგორ მრავლდებოდა ეს პური და თევზი როგორ მრავლდებოდა და ეს ურიგდებოდა ადამიანებს
ისიყო მონსტრე იმის აროდესაც მაცხვარი ზღვაზე ფეხით მიდის და პეტრე მოციქულიონა გადმოვალ შენთან და მოვალ შენამდე და ხედავდა რომ მისი ერთ-ერთი ძმა პეტრე მოციქული გადავიდა ზღვაზე და ფეხით გაიარა და როგორც კი მაცხვარს მიხედავ იმ წუთი ზღვაში ჩაიწერა და მაცხვარეს ამოიყვანა ანუ მან ყველაფერი ნახა და მიუხედავად ამ ყველაფრისა აი ამ ყველაფრის დანახვის მიუხედავად მაინც წყიდის თავის მაცხვარს ანუ ჩვენ ადამიანებმა კიდე რაში და უნდა გამოვიტანოთ რა დასკვნა ჩვენც ადამიანები სამწუხარო ძალიან ბევრ ამას ხედავთ ზედა თვის მოწყალებას ხედავთ ის რომ საერთოდ არ არსებობდა დავებოდა და გავშით ამ ქვეყანაზე მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფერს ეძებ ზგონია რომ თვითონ იუდა არ არის თვითონ ამ საქციელს არ ჩადის არასოდეს და თვითონ არ გაყიდის მაცხოვარს მაგრამ ჩვენი ნებისმიერი ცოდვა რომელსაც ჩვენ ჩავდივართ და ვაშაებთ ხო ჩვენი ყველა ცოდვა არის ზუსტად იუდა საქციელი ჩვენც ესე ვიქცევთ ჩვენც მოგცა ღმერთმა უამრავი წყალობა ხდისა მაგრამ ზოგჯერ როგორც კი ადამიანს ამე განსაცელი შეხვდება ცხოვრებაში არა იმ წუთშივე ადამიანები ღმერთის გმობას იწყებენ ჩვენ გმობთ ღმერთს რომელ ღმერთს გმობთ რომელიც ჩვენ ძვარზე გაეკრა რომელიც ჩვენ გაგაჩინა რომელიც ადამიანს 60-ში შეეკუნდა 60-ში დაადგინა ამ ღმერთის ამ ღმერთის გმობელი ვართ ადამიანი მაგრამ სამწუხაროდ ადამიანს ამას ემსგავსება და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანო რომ მარტო იუდაზე კი არ გააკეთოს აქცენტი იუდაზე კი არ არის ფიქრობ ნახე როგორი ცუდი იყო იუდა შენ ვინახარ აი შენი საქციელი შენ საქციელი როგორი არის და უნიშნულოვანესი დღეს 4-5 დღე თუნდაც ამ დაფიქრებისათვის გააზრებისათვის ესევე მოთქვი და დიახ მამაშობა აი უბრალოდ მინდოდა მეკითხა რომ აი ეს შეკითხვა რა იყო იუდას мотиваცია როდესაც მან გასცა მაცხოვარი აწუხებს ხომ კაცობრიობას ამდენი საუკუნეა უკვე თქვა ეს იყო ვერცხლის მოყარეობა ეს იყო შური ეს იყო ამპარტავნება თუ ყველაფერი ერთად ყველაფერი ერთად როგორ ხსნის ამას ყველაფერი ყველაფერი მამათა მამათა სწავლები განემარტება ეს იყო ყველაფერი ერთად აი ყველაზე ძირითადი რაც იყო მაშ ეს იყო რომ ის აი ძალიან პატარა კაცი გამოდგა სამწუხარო ძალიან ცირი ადამიანი გამოდგა რაც იწევს ადამიანს აი ამიტომ რომ ის იყო აი გახსოთ ხა ზობას იკითხებოდა სახარებში ვკითხულობდით რომ ოდესაც მელსაცხებელი მელსაცხებას აცხებენ და წარმოიდგინე იუდა ამოს რომ აი როგორ ჩვენ ხო შეგვიძლია ამით გაჭირებულებს დავეხმაროთ გახლებს დავეხმაროთ და ამ დროს ამაში ხარჯავთ ამას და იქ წერია სახარებაში მას არარა ჭირდაო გლახაკთათვისო რა აი გლახაკები კი არ აინტერესებდა კვადრუცი თუნება რა და ფული უნდა რომ ასე შემოსულიყო და მას ქონოდა ეს ფული ანუ აი გაღორებული ამ ფულზე და ვერცხლის მოყარეობაზე რაც ძამძიმედ სენია ჩვენ სუმახსენდება ხოლმე ადამიანები რომ ეკლესიას ამას ატო წირავთ ამას ატო აკეთებთ ამას ატო თვითონ ცხოვრებაში არაფერი შეუწირია არც ეკლესიას არც გაჭიროს და ხმა აი ყველაზე მეტად ადამიანები თუნდაც აი ვინც ესე ყვირიან და ჩხუბობენ რომ აი ამას ატო აკეთებს ეკლესიას ეს რატო აქვს ბევრს გამოგვისმენია ხო ეს აი ზუსტად ვარ დარწმუნებული არც ერთ მათგანს არასოდეს არც ეკლესიას არაფერი შეუწირია და არც არავის არ ეხმარებიან საკუთარ თავის გარდა და არც აღელით გაჭირებული ადამიანები და საერთოდ და თავის თავს ძალიანაც აძლევენ უფლებას იმისა რომ გაერთონ და რუატარონ და თვეცფულები შეხარჯონ და გაჭირებულ და მეზეც ზედარ შეხედონ. აი ზუსტად ეს ადამიანები მახსენდება ამ დროს. თუმცა აი მათ არ არაჭირდა გაჭირებულად მას ეს თავისი თავი აწუხებდა და თავისი ძგომარება აწუხებდა. აი პირდაპირ ხაზგასმულია მაცხურისაგან და სახარებაში ხაზგასმა იმაზე რომ უმთავრესი ცოდვა რა იყო მათ იუდას. უმთავრესი ცოდვა რამაც მე ეს ყველა დანარჩენი ცოდა გამოიწეს იყო მისი ვერცხლის მოყარეობა. თუნდაც ის ფული უკან მიუყარა. ხო, მაგრამ კი, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის უმნიშვნელოვანესი რამე, ბოლოს რა ხდება იუდას დაკავშირებით, რომ იუდა რო ხედავს აი ეს უშირო კითხოთ სახარებაში, თუნდაც ეგ თავი შეხვდა სახარების, ეგ თავი შეხვდა, მეტყვით, იუდა ბრუნდება, მიდის უმთავრებთან და უკან უბრუნებს ამას და ეუბნება რომ თან პირველ ნახე ინანიებს. ანუ ინანიებს თავის დანაშაულს, ამბობს რომ მე თქვენ მართალი სული მოგეც. ანუ ის აღიარეს მაცხურის ამ სიმართლეს, რომ ის მართალია, რომ ის უცოდველი ადამიანი ყო ამას აღიარებს, ესევე გამოხატავს თავის სინანულს ამ ყველაფერს იმათ რომ მან ეს ყველაფერი ჩაიდინა, ამ ყველაფერს აღიარებს, მე რაც ყველაზე მძიმე ცოდო ქონდა ეს ვერცხლის მოყარეობა, იმისგანაც თავისუფლებას ადამიანი, ანუ აგერც უკან მიუყრის და ეუბნება რომ მე ამჭირდება ეს თქვენი ფული, იმიტომ რომ მე ამის გამო გავყიდე მაცხოვარი და ამის გამო ვარყავი მაცხოვარი და ამ ვერცხლს ეს უკან აბრუნებს და უბრუნებს ამ ვერცხლსაც მაგრამ წარმოდი ყველაზე მეტი რაღაც რაც ემართება და რაც ჭირს იუდას რა მას არ უნდა ამ ყველაფერთან ერთად ცხოვრება ამ ყველაფერთან ერთად ცხოვრების მას ეშინია მას არ უნდა რომ სინანული გამოხატოს აი პეტრე მოციქულისგან განსხვავებით პეტრე ძალიან დიდ შეცდომას უშვებს უზარმაზად შეცდომას უშვებს პეტრე წარმოდგინე სამჯერ უარყოფს და თან როგორ უარყოფს როდესაც ყველაზე მეტად უჭირდა მაცხოვარს როდესაც ის დააკავეს როდესაც მას დასცინოდნენ როდესაც ის გაშოლდა, როდესაც აი ყველაზე მეტად ჭირდება, როდესაც ადამიანი დამცირებულია, ხო და ყველაზე მეტად ჭირდება შენი თანაგზნობა, გვერდი დგომა, რომ აი მას გვერდზე დაუდგე, ზუსტად ამ დროს პეტრე ამბობს, რომ მე მას არ ვიცნობ საერთოდ. და იწევს გინებასაც, წარმოიდგინე სახარებაში წერია, რომ აი თან ვისთან, აი
იქ თუ მაცხურის გვერდით როცა არის აი 50 კაცი კურსაც აჭრის იმას რა ქვია მონას და იბრძვის რომ მაცხური გადაარჩინოს მე როკე მაცხურის გარეშე დარჩენილი ადამიანი თუნდაც ხაზს გასვა იმას რომ როცა ადამიანი ღმერთის გარეშე რო არაფერი არ აქვს და არაფერი შეგვიძლია და ქალთანაც კი ვერ შეძლებს რომ დაიცვას მაცხოვარი და თქვა რომ მე დიახაც მე მისი მოწაფე დიახაც მე ეს ადამიანი ვარ ვინც მასთან ერთად იყო თელი ცხოვრება ამას პეტრე მოცკულიც ვერ ამბობს წარმოიდგინე იმიტომ რომ საკუთარ თავზეა მინდობილი აი პეტრე მოცკულიც რომ ყველამ რო გიღალატოს აი თუნდაც აი შედარება რომ აი მე არ გაქვს ანუ აქ თავის მოცკულზე შეურწყმოს აყენებს ანუ ის საკუთარ თავს ან მოცკულავზე ოპერატორზე წარმოაჩენს ეს ადამიანის აი ქედმაღლობიდან გამომდინარე ამბობს პეტრე მოცკული აი ყველამ მე რა მე ამას არ გავაკეთებ ამათმა შეიძლება გააკეთონ აი როგორც მე ზვერე როცა ფარისეველი აპარო აი მე კი ჯობი ვარ ამეზვერეს მე ესეთი არა ვარ როგორც ეს მეზვერეა აი ზუსტად ამ მდგომარეობაში ვარ და პეტრე მოცკული ცოტა მოცკული საუბრობს და ამიტომაც მასზე ეშვება ამ ხელდა ღვთისაგან ეშვება რომ ის უკვე ღმერთი მისგან თავის მას იღებს პეტრე მოცკულისგან იღებს მას და ტოვებს მას პირადად დაბა დაბა შენ მარტო ღვთის გარეშე როგორი ხარ და ის ხედავს რომ არაფერი არა ღვთის გარეშე აი თუნდაც აი გახსოვს ზღვაზე რო გადაცაც ახსენებ და გადაცემა შე როდესაც მაცხოვარს ხედავს ზღვაზე რო მოწევა არის ქარი წარმოდგენ ტალღები საშინელი მდგომარეობაა და შეშინებულები არიან, ნავში ისეთ შეშინებულები არიან და როგორც კი მაცხოვარს ხედავს ზღვაზე მომავალს, ხო? ისევ ტალღებია, ის ტალღები კი არ შეწყვეტილი, ან ქარი კი არა შეწყვეტილი, ან ეს არა ისევ ეს მდგომარეობა, მაგრამ როდესაც მაცხოვარს ხედავს პეტრე მოციქული ეუბნება, რომ აი თუ მართლა იესო ქრისტე ხარ, მიბრძან და გადმოვალ და წამოვალ შენთან. ანუ ადამიანი რომელიც საოცა შეშინებული იყო ღმერთის დანახვაზე, მზად არის, რომ აი ნავში შეშინია და ნავიდან გადავიდე, წარმოიდგინე, ანუ ფეხი გადადგას ნავიდან, ანუ რამხელა ძალა უნდა ქონდეს, ანუ ნავიდან ფეხი გადადგა. და მართლაც როცა მაცხოვარი წამოდი, მოდი ჩემთან. და პეტრე მოციქული გადადის კიდევაც და ამ დინარეს ამ ზღვაზე იწყებს სიარულს, ამ ტალღებში, ამ ქარში, ამ ყველაფერში, მაგრამ ნახერა ხტო როცა მიდის მაცხოვართან და უახლოვდება მაცხოვარს. უცებ გაიხედება გვერდ, ანუ აი მაცხოვრისგან მზერას მოწყვეტს, ანუ ღმერთს აღარ უყურებს. და როგორც კი აღარ უყურებს მერც ის წყალში იძირებს იმ წამსვე იძირებს ანუ აი როგორც კი ჩვენ ღვთისაკენ ზერას მოწვედი იმიტომ ჩვენ ვიწყებთ ამ ეს ცხოვრება იწყებს ჩვენ ჩაძირვას იმიტომ ჩვენ ვგძირავს ეს ცხოვრება და ერთადერთი გზა გვაქვს რომ ამ ცხოვრება მარ ჩაგძიროს რაც საკეთებს პეტრე მოციქული დამეხმარ ამომიყვარ მიშველი ღმერთო ანუ მე შენს გარეშე მე ამ ზღვაში ვერ გავუძღებ მე შენს გარეშე არარაობა ვარ მე არაფერი არ შემიძლია შენს გარეშე და ადამიანი აცხადებს სულ კაპიტულაციას საკუთარი თავისა და ეუბნება რომ აი ღმერთო აი მე არაფერი არ შემიძლია შენს გარეშე, ჩემი ცხოვრება არის დასრულებული და მაცხოვარი გაუწოს ხელს და ამოყავს ზღვიდან და აყავს პიტაპირ ნავში. ანუ მე ეკლესიაში შეყავს და ისევ სიმყარეზე ამყოფებს და იქიდან მე გაყავს ნაპირზე ადამიანი. ანუ ნაპირი არის ჩვენი მარადიული ცხოვრება. და იუდას მე დავამთავრე იუდას თანაგოშე და იუდას უბრალოდ ამას ვერ ახერხებს. იუდა და პეტრე ამის შემდეგ ინანიებს ამ ცოდვას. პეტრე მოციქულთა ხარის კარკავს. და ყიდვის შემდეგ ჩვენ გავხსოვს რომ როდესაც პეტრეს ისე მოციქულთა ხარის უბურნებს ქრისტე ისეუნება სამჯერ ეკითხება რომ პეტრე გიყვარვარ მეა? ამ კითხვის უსმენს და პეტრე უნება შენიცი უფალო უკვე აღარ ეუნება მიყვარხარ ან ამაზე მეტად მიყვარხარ ან მე უფრო მაგრამ მიყვარხარ ხუდეს ხვას უყვარხარ ეს რამეს არ ამბობს პეტრე მოციქული ამბობს შენიცი უფალო რომ ძალიან მიყვარხარ ძალიან მიყვარ შენეგიც ეს ყველაფერი მაშინო თუ გიყვარო რომ მაცხოვარი უნება ეს რამეს მაშინ დამწესე ცხოვარნი ჩემ ამასაც უდეს მნიშვნელობა აი ეს არის ღვთების მიმართ მიმართული სიტყვა სასრულო პირის მიმართ რომ ეს სამრევლო რომელიც ჩვენ გვაბარი ეს არ არის ჩვენი სამრევლო ეს არის ქრისტეს სამრევლო რომელიც შეიძლება ერთმა ჩაგაბარა წარმოიდგინე აი ესე ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ყველა ღვთისას გააზრებული ქონდეს რომ ადამიანები რომელზეც სასრულო პირის ზრუნავს და პასუხისმგებლობა აქვს სასრულო პირს აღებულ ადამიანებზე ეს ყველა ადამიანი არის ქრისტეს სამრევლო და შენ ქრისტე გაბარებს საკუთარ შვილებს და შენ უნდა თუ ქრისტე გიყვარს მაშინ შენ მის სამრევლოს უნდა მიხედო და მოუვარო ეგ შენი არ არის ეს მრევლი არ არის, იმიტომ რომ შე რო კეთილ დღეობა კონდეს და შე რო გამოიყენო ამის. ეს არის ქრისტეს სამრევლო, რომელსაც შე უნდა მიხედო და პეტრეს მოციქულის მოციქულთა ხარში აღადგენს მაშინ, როდესაც ის ამას მიხედავს და ესე უბრუნებს ამ მოციქულთა ხარეს. მაგრამ იუდა ამას ვერ ახერხებს, იუდა დარჩება სიცილეში და ის თავს იხჯობს, იმიტომ რომ თამოიხჯოს თავს, იმიტომ რომ მას ამ ტკივილთან ერთად ყოფნა არ უნდა. მას არ უნდა რომ მის მოციქულს შეხედოს და იცი რა გავყიდე და ახლა ამათან ერთად ყოფნა მას აღარ უნდა. თავის ამპარტავნებას ვერ უნდა. თავის ამპარტავნებას უბრუნდება ისე და ამით. დიახ და დიდი ხუჩაბათის მნიშვნელობაზე აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია ეს კამპანიაში უმნიშვნელოვანია. ეს არის უმნიშვნელოვანი სტრიმ, იმიტომ რომ დღე როდესაც აი არ ვიცი, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, აი ყველაზე მნიშვნელოვანი აი საიდუმლო დაწეს. ეს არის ზიარების საიდუმლო. ანუ საიდუმლო რომელიც არამარტო სულიად გვაკავშირებს ღმერთთან და სულიერ კონტაქტითა ვართ ღმერთთან, არამედ ფიზიკურად, ანუ სხეულებრივად გვეხება ღმერთი. ანუ ეს არის, არ ვიცი, ესეთი აი ზიარებაზე დიდი რამე. ალბათ აი დედა აი წარმოიდგინე ღმერთმა თავის მოსაგონებლად დაგვიტოვა თავისი სიცხლე და თავისი ხორცი. და ჩვენ მოგცა საშუალება იმისა, ეს დიდ ხშაბა დააწესა, რომ
ჩვენ ყველა კვირას, ყველა დღესასწაულზე, როცა მსახურება ტარდება, ჩვენ გვეძლევა საშუალება იმისა, რომ ჩვენ ქრისტეს მივიახლოთ. ანუ ჩვენ სხეულში ქრისტე განეფინოს, რომ ჩვენ მივიღოთ წმინდა ზიარება. ეს არის აი უეჭველად სისხლი და უეჭველად ხორცი. აი მაგას პანდემიის პერიოდში იყო ამაზე კითხები, ისმევოდა სამწუხაროდ, ისმევოდა ეს კითხები. სამწუხაროდ სასრო პირებისგან, და რა თქმა უნდა, ბევრი სასრო პირისგან ისმევოდა ეს კითხვა, რომ აი არის თოთა სიმბოლურია ეს და სამწუხაროდ ესეთი კითხვებიც კი დაისვა ჩვენს ეკლესიაში. ზოგიერთ სასრო პირისგან, რაც ძალიან მტკივნეულდა სამწუხარო იყო ესა, რომ ადამიანებს ეჭვიეპარებოდათ მაცხოვრის ხორცის ნამდვილობაში და მაცხოვრის სისხლის ნამდვილობაში. იყო ასეთ შემთხვევაში. იყო შემთხვევები, როდესაც ამ კოზე სპირტავდნენ. წარმოიდგინე, ანუ ქრისტეს არენდობოდნენ, სპირტს ენდობოდნენ. ანუ ეს ნიშნავს აი ამაზე დიდი მკრეხელობა, ამაზე დიდი მკრეხელობა არ არსებობს. ამაზე დიდი მკრეხელობა, რომ ადამიანები ფიქრობდნენ, რომ კოზით და ზოგმა ისეც კი მოიფიქრა, რომ დაჭრიდნენ ამ საქმე ნაწილებს და ხელის გულზე უდებდნენ და რაღაცა პანდემია არ გადადა, ესე აძლევდნენ ამ ნაწილს და აი აი ისე თქვათ, რომ ეს ადამიანები არ დაემორჩილნენ პატრიარქის და წმინდა სინოდის კითხვას და გადაწყვეტილებას. მაგიტომ მაგას ვიტყვით, ეს არის აი ეს არის ამ ადამიანების გადა რაც მათ აუს უნდა შეინანო ღვთის წინაშე, ეს არის უნდობლობა პირდაპირ ამ აი დღევანდ ხუთშაბათის დღეს, ანუ დიდი ხუთშაბათის. ეს არის პირდაპირი მათ ხელთან დიდი უნდობლობა, იმიტომ რომ ეს ადამიანები წამოეგნენ იმანკეს, რაც საზოგადოებაში იყო და გამოჩენილი იყო, უფრო აი პროგრესულად მოაზროვნე ადამიანებად, რომ საზოგადოება, რომელსაც ღმერთი არ აინტერესებს, ისინი გეუბნებოდნენ, რომ შეწყვიტა წირო და მათ დაუჯერეს და ვითომ მათ მოსაწონად დაკეთეთ და ამას, რაც ადამიანი ყოველთვის ადამიანებს რო აეწყობი, ხო, შენ ცხოვრებას დაიყოფა, შენ უნდა კონდეს, მე სულ მე კითხოს ამდი ხოლმე, სულ ეს რამეს რო მაშინ ვატყუებდით ადამიანებს, თუცა წლების წინ ესე ვაზიარებდით. ماشي ვიცოდით ყველა პირის ღრუს ამბავი ან დაავადების ამბავი. ესე იგი, ან მაშინ თუ ხარ ახალი ხარ, ხო, ან მაშინ თუ ხარ ახალი ხარ და სულ ეს 1000 წლოვანი გამოსწილება სკოდის ზიარებას და აგერ კაბადოკიაში რო ვიყავი, მაშინ იქ ფრესკა, მარია მიგუტელის ფრესკა, რომელიც მე-6 საუკუნით არიღდება, მე-6 საუკუნით არიღდება, სადაც უკვე გამოსახულია კოზის ზიარების სცენა. ზუსტად პალესტინოსა კოზით აზიარებს მარია მიგუტელს. მე-6 საუკუნეში ეს ფრესკა და დაფიქსირა, რომ რამდენი საუკუნის ის აქვს ამ კოზი და იმას თავის სიმბოლოც აქვს ამ კოზი არის ის ანგელოზმა რო ხურვალის ნაკვერცხავე პირზე დაადო და უამრავი რამე. ამიტომ აი მინდა რომ ისე შევიხო ამ თემას, აი მე მინდა ახლა თქვენ ტელევიზიაზე მოუწოდა ადამიანს, ვისაც უნდა მაინც ეჭვი შეპარვე, როდესაც მეტყვი რომ არის ეს ადამიანებს არის ეს ეჭვი და აქვთ ბევრი ადამიანსა ფიქრობენ იმას, აი აი აქვთ ეს მომენტი, ჩემი რეალურში არის ზოგი საწუხარო ადამიანები, რომელიც გადაлахეს დღეს ეს ისა, რომ აი ადამიანს რო უყურებ, ცოტა ესე ჩაცმული ან ესეთ ის აქვს არჩევენ და ის უკან ეზიარებიან და მინდა მათ მოუწოდოთ, რომ ესეთი ამე არ გააკეთო, არასოდეს ნიშნავს, რომ შენ ქრისტეს წმინდა ზიარება არის. ესეთი ზიარები ზო შენ დაიჭები. ამიტომ ჯობია რომ გადაлахო, ეს არის ეშმაკის ბრძოლა, უნდა გადაлахო. უნდა მოერივა ამას. აი, როდესაც ყველაზე მეტად არ მოგწონს, აი ზუსტად იმ ადამიანის უკან და აი ზუსტად იმ ადამიანის უკან და ეს იმის შემდეგ უნდა ეცია, რომ თუ გინდა რომ შენ ამაზე გაიმარჯვე, იმიტომ რომ არ შეიძლება ეს. ეს არის აი უდიდესი საიტულო. ეს არის უნიშნულოვანი საიტულო. ეს არის აი ამაზე დიდი რამე არის. ამაზე დიდი საჩუქარი ხდესაგან არის, რომ შენ ამისთან ამის უფლება გეძლევა, რომ შენ მაცხოვრის წმინდა სისახორცი მოიყვა. ეს არის დიდი ხუთშაბათ უშუალოდ. ესევე დიდ ხუთშაბათს იკითხე მე საღამოს უკვე 12 ნების სახარება. აი რა არის 12 ნების სახარება? 12 ნების სახარებაში მარტო სახარება არ ეკითხება, ეგ არის საკითხავებიც, სადაც თავიდან ბოლომდე გამარტებულია ის თუ რა მოხდა წითელ პარასკევს. როგორ გაასამართლეს ქრისტე? როგორ გააკრეს ჯვარზე? რამდენი ტკივილი დაიწმინა ქრისტე? რა მოხდა ამ ყოველს? ეს 12 სახარებაში ეს ყველაფერს გამარტავდა, თუ ძალიან მნიშვნელოვან რომ ადამიანი ამ სახარებას ესწრებოდა. ესევე ეს იმასაც მინდა შევიხვარის ხოლმე ესეთი წესი 12 სახარებს ესო ადამიანებს სანთლები მოაქვთ ხოლმე და ხო და სათასასმენები და მეზობლის სანთლები და ბიძაშვილის და მამიდაშვილის და მეზობლის ბიძაშვილის სანთლები მოაქვთ და რაღაცა და ესე დაიჭერენ 5-6 სანთელს და ამას მოასმენებენ და მე ამას უნაწილებენ. ესე ძალიან დიდი და ესეთი აი ეს არის აი როგორი შეცდომა სანთელი ვერანაირ ლოცვა სანთელი ვერ მოისმენს. ვერანაირ ლოცვა სანთელი ვერ მოისმენს. ლოცვა და საკითხა უნდა მოისმინოს შენ. ცხადია. უნდა მოისმინოს შენ. ბუნებრივია იმ სანთელს თავისი მადლი აქვს. რომ შე როცა სანთელი გიჭირავს და ლოცულობ და მე თელი წელი ამ სანთელი მიგაქვს და ეს სანთელი ამ ანთებ და მე იხსენებ იმ 12 ნების ტკივილს რაც მათ ხორმა დაიწყო ოღონდ შე რომ მოისმინე მაგის გამო და როცა ამ სანთელს ხელში დაიჭერ წლის ნების მონაკვეთში ხო მეც მაგათ მიმოქვს ეს სანთელი განსაკუთრებულად ისეთი ვებყურები ამ სანთელს და მაქვს სანთელი ცალკე იმიტომ რომ ამ სანთლით რაღაცა იხსენებ იმ ყველაფერს იცი რომ ამ დღესთან არის
ამ დღესანა დაკავშირებული სანთელი და რაღაცა აი ეს ამ შინაარსით კიდე გასაგებია. დიახ. მამაშავა ძალიან ცოტა დრო გჩება და გვინდა რომ შევეხოთ აუცილებლად დიდი პარასკევის მნიშვნელობას, რომელიც არის წლის განმავლობაში ყველაზე მძიმე დღე, ასევე დიდი შაბათის მნიშვნელობას, როდესაც განხორციელდა ის რისთვისაც ქრისტე ჯვარს ავნახო მართალთა სულების გამოხდა, ამოყვანა ჯოჯოხეთიდან და აი ამ ორი დღის მნიშვნელობაზეც რომ გითხრათ და ასევე ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე რომ უნდა ვიყოთ თანაგანცდელნი ამ დღეებისა. აი რაში გამოიხატება ჩვენი თანაგანცდა და როგორი უნდა იყოს ქრისტიანის თქვათ მოქმედება ქცევა ამ კვირის განმავლობაში? რამდენად მნიშვნელოვანი იმ სახურებებში მონაწილეობის მიღება, რომელიც აღევლინება ტარდება ტაძრებში. ადრე საერთოდ ეს ამ დროს ადამიანები საერთოდ ყველაფერს ერიდებოდნენ ხნას, თესვას, ყველაფერს ერიდებოდნენ, იმიტომ რომ ეს კვირა იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ბოლო კვირას ყველა ადამიანი ყველა საქმისგან ისვენებდა, არაფერს არ აკეთებდნენ და მთელი არსებით იყვნენ გადართულები, რომ მთელი ეს კვირა გაეტარებინათ ეკლესიაში. და ყველა მსახურება, რომელიც ტაძარში აღესრულება, ყველა მსახურების მოესმინათ. რომ ჩართული ყოფილიყო ამ სახურებში, იმიტომ რომ ძალიან დიდ მნიშვნელობა აქვს ამ სახურების მოსვლა, იმიტომ რომ ეს განგაწყობს შენ ამ სახურებისკენ მთელი არსებით. დიახ. რაც შეეხება დიდ პარასკევს, ეს არის დედამიწის თელის განმავლობაში ყველაზე მძიმე დღე, უმძიმესი დღე დღეებს შორის, ყველაზე მძიმე დღე. და ძალიან მნიშვნელოვანი ამ სახურებას დასწრება, გარდამოხსნასთან და მისვლა და შენი პატივის მიღება და ამის გააზრება და გათავისება რა მოხდა შენთვის. როდესაც საკითხავს კითხოთ აი განმარტებებს წეთო პარასკევს დაკავშირებით თითქმის ყველა мама აღნიშნავს ერთ რამეს რომ ადამიანო ამ დღის გამო ღირსი არ ახარ იწოდებოდი ადამიანად აი ესეთ სიტყვას ამობენ ძალიან მკაცრი სიტყვა ესა რომ ღირსი არ ახარ შენ რომ ადამიანი გეწოდებოდეს შენ ადამიანმა ესეთ რამე გააკეთე შენ ადამიანმა ღმერთს სამყაროს შემოქმნეთ რომელიც მოვიდა შენი ხსნისთვის მაშინ გამოუტანე განაჩენი ადამიანებს ჰქონდათ არჩევანი არჩევანი ეს ბარჩევანი გაუყენა პილატემ. მათ წარუდგინა ბარაბა და წარუდგინა ქრისტე. ადამიანებმა არჩევანი გააკეთეს ბარაბას, კვლელზე. სიკვდილზე გააკეთეს არჩევანი, ამიტომ რომ მათ სიკვდილზე გააკეთეს არჩევანი და სიცოცხლეს გადარჩენას, მარადილ ცხოვრებას მათ უარი უთხრეს. და თქვენს რომ რა ვქნათ სიცოცხლეს, რა ვქნათ? სიცოცხლე და სიტყვა გავაკრა ჯვარზე. ბოდის განაჩენი გამოუტანოთ მას და წარუდგინე ადამიანებმა საკუთარი ხელით ქრისტეს განაჩენი გამოუტანეს და ჯვარზე გააკრა, სანამ ჯვარზე გააკრავდნენ ქრისტეს, არაკმარეს ჯვარზე გააკრა, მანამდე დასცინოდნენ, რომ წაიკითხონ, აი სახარებას ვეკითხულ ხოლმე, ზოგჯერ ცნობების გარეშე ვერც ვეკითხულობ ამ მონაკვეთ სახარებისას, იმიტომ რომ თვალწინ მიდგება ესა, როგორ ემღერდნენ ქრისტეს, დასცინოდნენ ქრისტეს, წარმოადგენენ, ანერწყავდნენ, გაშოლტეს, ავი, რა არ გაუკეთეს, რა კალამიდი ჩვენ შემოაწეს და ის ეკლის გვირგვინი თავში ჩაარჭეს, წარმოადგენენ რამ ხელად კი ვიღებოთ აი რატომ აი კითხოს მომა რატომ აი რის გამო აკეთებ ამას ადამიან რამე დაგიშავა რამე ის რამე გითხრა ყველა სამწუხაროდ ესე ზოგჯერ რა გონია ეს აი ზოგს არ გონია რომ თვითონ ამ წითელ პარასკევში და მაცხოვრის ჯვარჩმაში თანამონაწილე არ არის აი დამერწმუნოს ყველა ადამიანი ვინც პატარა ცოდვასაც კი ჩადის ყველანი თანამონაწილეები ვართ მაცხოვრის ჯვარში მე პირადად თანამონაწილე ვარ მაცხოვრის ჯვარში მისა თელი ჩემი ცხოვრების წესით ყოველთვის მეც ერთ-ერთ ის ადამიანი ვარ, ვინც მაცხოვრის ჯვარცმაში მონაწილეობა მიიღო. ზოგს უჭირავს მათრახი და ზოგი მათრახით შოლტავს ქრისტეს. ზოგი ანერწყავს ქრისტეს. ზოგს ლუსმანი და ჩაქუჩი უჭირავს და აჭედავს მაცხოვარს ამ ზოგს ლახვარი უჭირავს და მოურტყავს. ზოგი უბრალოდ გაზა სეის მაყურებელია და უყურებს ამ ყველაფერს და არა ინტერესებს და არ გამოხატავს და არ ამოს ხალხო რას აკეთებს? რა ჩადიხართ ამას ესეთ რამეს როგორ აკეთებთ აი ვის აკრავ ჯვარზე ეს ადამიანი არის ყო რო უტარი აღადგინა ეს ადამიანი ყო რო მას თვალი მე ხო თვალი ამიხილა ერთ-ერთ განმარტებაში წერია წარმოიდგინე რომ პირველადო მაცხოვარს ხელით წინ გაარტყაო აი გენესარეთის პასტა 30 წელი დაავადებული იყო როგორ ერთ-ერთი არ ვიცი ამდენ სწორია ესა აპოკრიფული სწავლება უფრო აი მან გაარტყა პირველი ხელი ანუ არავინ არ ყავდა რომ წყალში ჩაეგდო რომ განკურნებულიყო და მაცხოვარ წამოყე გამარ. პირველი მან გაარტყა ხელიო, წარმოიდგინე, მაცხოვარს. ანუ აი სანამდე ადამიანი ასე გადაუხადა ეს იკეთე რომ ფეხს წამოაყენა და სამო ყველა ამას ვაკეთებთ სამწუხაროდ. აი ყველანი თანამონაწილეობთ ამ ჯვარცმის. ამიტომ ის რომ შე რო ფიქრო რომ ვიცი რა, მე არაფერ შვაში არა ვარ, იქ მე არანაირად არ გამეკეთები. როგორ არა? მაშინ რატო წოდა? ღმერთი ხო იმიტომ გაეკრა ჯვარზე რომ შენ არ შეგეცოდა. ღმერთი ხო იმიტომ გაეკრა ჯვარზე რომ შენ ჯოჯოხეთში არ წასულიყავი. ცოდა ხო ჯოჯოხეთს აწინდა რა. აი ესეც აი წითელ პარასკევს ყველაზე მეტად რაც გავიაზრე, ყველა ის იყო რომ
მაცხოვარი ჩვარზე გაეკრა, იმიტომ რომ მე შენ და თქვენ არც ერთ ჩვენთაგან ჯოჯოხეთში არ წასულიყავით. ანუ იმიტომ კი არის 60-ში მე კი არა დაწავდი, რომ დრო გავატარდა, კარგად ვიყოთ, არა, იმიტომ უნდა წავიდეთ 60-ში, რომ ღმერთმა ამისთვის ხერპლი გაიყო და იმიტომ რომ ადამიანებმა ეს გაიაზრონ, რომ შენ არ უნდა წახვიდე ჯოჯოხეთში, იმიტომ რომ მაცხოვრის ეს ყველაფერი ფუჭი და ამოარ იყოს. რაც შეეხება დიჩაბაც, ხო, თავდება ძებ. აღარ აქვს რა, მამაშალო, ძალიან დიდი მადლობა ამ ემოციური სიტყვებისთვის, მართლაც ისეთი ძალიან ძიმი ამ ყოლაფრის მოსმენა, ამ ყოლაფრის გააზრება, თუმცა ამ სიმძიმეს თან ახლავს იმედი და სიხარული გარდაუვალი აღდგომისა და მინდა რომ მოგილოცოთ წინასწარ აღდგომის წინვალე დღესასწაული და მადლობა გადაგიხადოთ საინტერესო საუბრისთვის, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ პაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი შალვა კეკელია. 9 საათი შესულ და მოვისმინოთ 7 გზის ლოცვა და ლოცვის შემდეგ მომდევნო სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. სათაშინა წმინდა იყავნ სახელი შენი მოведინ სუფევა შენი იყავნ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენნი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენით ახოცე უჯულოება ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოება ჩემი მე უწყი და ცოდვა ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ ხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რათა განმართლდეს სიტყვათაგან შენთა და ძლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო რამე თუ ესერა ჭეშმა ერთება შეიყვარე უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე განბანო მე და უფროს თოვლისა განსპედაკნე მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებნე ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოება იმ ჩემნი ახოცე გული წმინდა დაბადე ჩემთან აღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სული თამთავრობისა და დამამტკიცე მე ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო იხარებდე სენა ჩემი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა რამე თუ უკეთ თუმცა გენება მსხერპლი შემცა მეწირა არამედ საკვერთხი არ აქთდეს მსხერპლი ღმრთისა არს სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთთან არა შეურაცხოს კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი მაშინ გთდეს მსხერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსაზე და ზვარაკნი დიდება მამასა და ძესა
და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და ღვთის მშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. უფალო, დიდება შენ და გადაარჩინე და გამთლიანე საქართველო. გამოდით ეთერში სტუმართან ერთად საპატრიარქოს ახალგაზრდული სახლის პროექტის ხელმძღვანელი ლელა ეხვაია შემოგვიერთა სტუდიაში. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩვენთან მოგზანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით. სახლის ახალ პროექტებზე, ბავშვების წარმატებებზე უნდა ვისაუბროთ, თუმცა ვიდრე შევეხებოდეთ უშუალოდ აწმყოს და მომავალს სახლისა, მინდა გავახსენოთ ჩვენს მაყურებელს 2022 წლის მიწურულს ჩვენ ვისაუბრეთ განვლილ წელზე. შევაჯამეთ ჩვენს გადაცემაში შეხსენებისთვის, ინფორმაციისთვის, კიდევ ერთხელ მაყურებლისთვის, რომ მიმოვიხილოთ 2022 წელი ნაყოფიერი იყო თუ არა სახლისთვის. ზოგადად ამ ორგანიზაციის შესახებაც რამდენიმე სიტყვა, რომ უთხრათ მაყურებელს, რას წარმოადგენს, რა არის მისი მიზანი და ფუნქცია. დიახ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ახალგაზრდული სახლი დაფუძნდა 2017 წელს საქართველოს საპატრიარქოს ინიციატივით, ფონდ ლაზარესთან ერთად. ეს სახლი ფუნქციონირებს იმისათვის, რომ სახელმწიფო მზრუნველობაში მყოფი ახალგაზრდები მოვიდნენ ჩვენთან და ანუ მათი ასაკი არის დაახლოებით 15-16 წლის. მიზანი ჩვენი მუშაობის არის ის, რომ მოვამზადოთ ახალგაზრდები 18 წლისთვის დამოუკიდებელი ცხოვრებისთვის. ეს რეფორმა განხორციელდა საქართველოში 2010 წელს, ანუ დიდი ტიპის, დიდი ზომის სახლები დაიხურა და ახალგაზრდები და ბავშვები გადაიყვანეს მცირე ზომის ბავშვთა სახლებში. ამიტომ იქ ამ პატარა ზომის ოჯახური ტიპის სახლებში მათ არ აქვთ შესაძლებლობა, რომ გამოიმუშაონ შრომითი უნარები, არ არის სახელოსნოები. ყველაზე დიდი გამოწვევა და დღემდე რჩება ეს გამოწვევა, რომ ახალგაზრდებს არ აქვთ, ანუ 18 წელი არის ყოველთვის რაღაც შეშთან დაკავშირებული ასაკი, ეს არის ყველაზე, როდესაც გახდებენ სრულწლოვანები. დიახ, დიახ, დიახ და ყოველთვის
არის ნუ სტრესთან და დიდ შფოთვებთან დაკავშირებული. ამიტომ ზუსტად ჩვენი უწმინდესი სურვილი იყო ეს როგორც კი გაიგო ეს პრობლემა, რომ დღემდე არსებობს ეს საკითხი საქართველოში და მწავედ დგას, თქვა რომ ეს ასაკი არ უნდა იყოს ახალგაზრდებისთვის განაჩენი, დაფუძნდა ახალგაზრდული სახლი, სადაც იყო თავიდან ორი წლის განმავლობაში როგორც საცხოვრისი სახით იყო წარმოდგენილი ის ახალგაზრდები, რომლებიც გამოდიოდნენ ამ სხვადასხვა სახლებიდან, ცხოვრობდნენ ჩვენთან და ჰქონდათ შესაძლებლობა მიეღოთ პროფესია. ჩვენი აქცენტი ძირითადად იყო ამ შრომით საქმიანობაზე, შრომით პროფესიაზე. ამიტომ ახალგაზრდები გადამზადდნენ, მაგალითად ჩვენთან არსებობს კულინარიის ოთახი, არსებობს ხელსახელოსნო, შუშის მხატვრული დამუშავების სახელოსნო, სხვადასხვა პროფესიები შეისწავლეს, ხელსაქმის ოთახი, სადაც აი თოჯინები ხა ვუყურებ და მოკლედ ძალიან ბევრი ჩვენთანაც არის წარმოდგენილი ამ ახალგაზრდების მოზარდების შექმნილი ძალიან საინტერესო ნამუშევრები. სარკია ძალიან ლამაზი, მე შემოვატრიალებ და ჩვენი ოპერატორებიც გამოჩნდებიან კადრში, მე მგონი. დიახ. მინდა აღვნიშნო, რომ ახალგაზრდულ სახლთან ერთად ასევე მუშაობს თანამშრომლობს ცხოვრების შანსი, ორგანიზაცია ცხოვრების შანსი და ჩვენი თქვენი დაფუძნებულია უშუალოდ. დიახ, დიახ. არა მხოლოდ ჩემი, ნუ გუნდთან ერთად დავაფუძნოთ, ესეც არის ადგილობრივი ორგანიზაცია. და ზუსტად ეს არის, ანუ ჩვენი მიზანი, რომ ეს ერთობლივად ჩვენი გამოცდილებით ვიმუშაოთ ამ ახალგაზრდებთან და მოკლედ შეუქმნათ უსაფრთხო მომავალი. სურვილი და გამოხმაურება რამდენად დიდი ახალგაზრდების მხრიდან და დაინტერესება ახალგაზრდული სახლი? არის დაინტერესება, ჩვენ ყოველ წელს გვაქვს ესე ვთქვათ ახალი პროექტის დასაწყისი. ჩვენთან მოდიან ახალგაზრდები, გასაუბრებაზე დაახლოებით შეიძლება 30 და მეტი ახალგაზრდაც ჩაერთოს ამაში, მაგრამ ყოველს ჩვენ გვაქვს ყოველწლიურად 20 ადგილი ამ ახალგაზრდებს, ყოველს 20-ს ერთი წლის განმავლობაში ენიშნებათ სტიპენდია, რომ ქონდეთ რაღაცა ესეთი ფულთან ურთ თანხასთან ურთიერთობა და გამოიმუშაონ უკვე ეს ნარები და პარალელურად ერთვებიან ისეთ საქმიანობაში, ისეთ პროფესიულ აქტივობებში, რომელიც ნუ განაპირობებს უკვე მათ პროფესიულ მომავალს და დასაქმებას. ლელა, თქვენ თავად გაქვთ ძალიან საინტერესო ისტორია, ეს მაყურებელმა შეიძლება არ იცოდეს, გალიდან ბრძანდებით და 15 წლის თუ 16 წლის ასაკში ჩამოხვედით, ჯერ ზუგდიდში, შემდეგ თბილისში და დააფუძნეთ შემდგომ ცოტა მერე ეს ორგანიზაცია ცხოვრების შანსი. აი, საინტერესო იქნება, რომ თქვენი ისტორიაც მოგვიყვეთ და რატომ გადაწყვიტეთ, რომ დახმარებოდით სხვებს? აი თქვენ აი ეს 15 წელი ხო ზუსტად სწორედ ის ასაკია, როცა მოზარდი ფიქრობს მომავალზე და მაშინ ომიდან გამომდინარე ჩემს ცხოვრებაში მოხდა ისე, რომ აბსოლუტურად ჩემი რეალობიდან და მოცემულობიდან გამომდინარე უკვე შევწყვიტე მომავალზე ფიქრი და ვფიქრობდი, რომ მე აი არ მექნება არანაირი არც პროფესია, არანაირი მომავალი, რატომ ვღაც აი ესე მჯერო და იქ მაშინდელი მდგომარეობიდან გამომდინარე. დღეს ძალიან წარმატებული გერმანისტი ბრძანდებით ასევე გამომდინარე, მაგრამ აღმოჩნდა, კი გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში ადამიანი, ჩემი მასწავლებელი, რომელმაც მასწავლა გერმანული ენა, რის შედეგადაც მოკლედ წავედი გერმანიაში, იქ ვისწავლე, ჩამოვედი საქართველოში 2005 წელს და ჩემი სწორედ აი მიზანი იყო, რომ აი ჩემს ქვეყანას მოკლედ ჩემი ქვეყნისთვის ყოფილიყავი სასარგებლო ადამიანი. არ ვიცოდი რა მიმართულებით, ალბათ უფრო რაღაცა უნივერსიტეტი და აკადემიური მიმართულებაზე ვფიქრობდი, მაგრამ გერმანელი ქალბატონი იყო საქართველოში ჩამოსული და მას გავყევი უბრალოდ ერთ-ერთ ბავშვთა სახლში, სადაც მივხვდი, რომ ნუ ამ მიმართულებით ქვეყანას ძალიან ბევრი პრობლემა აქვს და ეს ჩემი ესე ვთქვათ ქველმოქმედების სურვილი გახდა მაშინდელი, ანუ ერთჯერადი თუ რაღაცა დროებითი სურვილი გახდა ჩემი პროფესიული და საქმიანობის მოკლედ ძირითადი ესეთი გადამწყვეტი ამბავი, თუ შეიძლება ესე ვთქვა, და 2010 წელს დავაფუძნეთ ორგანიზაცია ცხოვრების შანსი და ვთქვით, რომ აი ეს არ უნდა იყოს ბავშვთა სახლში, ესე 18 წელი არ უნდა იყოს რაღაც განაჩენი ახალგაზრდასთვის და მას აუცილებლად უნდა ქონდეს ღირსეული დამოუკიდებელი ცხოვრება.
და შევძელით კიდევაც და მიხარია რომ ჩვენთან ჩართული ახალგაზრდები ვინც არიან ჩვენთან პროექტში ჩართულები და ალბათ გაგიჩნდებათ კითხვა რა კრიტერიუმით ხდებიან. აი ძალიან საინტერესოა როგორ, მაგრამ ნუ უბრალოდ მას უნდა ქონდა ახალგაზრდებს უნდა ქონდეთ სურვილი და мотиваცია რომ ჩაერთონ, აკეთონ და აკეთონ ის საქმე, რასაც ჩვენ თავაზობთ. და ალბათ ეს მისწრაფებაც ხო შემოქმედებითი და ნიჭით გარკვეულწილად. ფიქრობ რომ თუ აქვს ადამიანს სურვილი ყველაფერი ხო ყველაფრის დასწავლა შეიძლება. ამიტომ ხო მოდიან ახალგაზრდები ესე გულანთებულები და ეს უკვე საკმარისია იმისთვის რომ მივცეთ აი მაქსიმალური გავცეთ და შეისწავლონ რაღაც ანუ პროფესია შეიძლება ისეთი სურვილი ქონდეთ რაც ადგილზე არ გვაქვს, მაგრამ ჩვენ ყავს უკვე პარტნიორები მრავალი წლის მანძილზე უკვე კონტაქტები გვაქვს ძალიან ბევრი და ვაგზავნით ახალგაზრდებს სტაჟირებაზე, იქ სწავლობენ და მეორე უკვე იქ საქმდებიან და რა თქმა უნდა ყავს ძალიან წარმატებული ადამიანები, რომლებიც თბილისში და სხვადასხვა უკვე რეგიონებში და ასევე ფარგლებს გარეთ გერმანიაში გავაგზავნეთ ხუთი ახალგაზრდა, რომლებიც უკვე იქ სწავლობენ და ძალიან წარმატებული ადამიანები არიან და სიამაყით მინდა გითხრათ, რომ ეს ადამიანები დღემდე ზრუნავენ სხვა ახალთაობაზე, ახალგაზრდებზე, რომლებსაც ჭირდებათ ფინანსური დახმარება თუნდაც იმისათვის, რომ რაღაცა სხვადასხვა თუნდაც ინგლისურ ენაში მოემზადონ ან სხვადასხვა საგნებში ყავს აბიტურიენტები და ყოველთვის არის ეს რაღაცა რა თქმა უნდა ფინანსებთან დაკავშირებული მათი მხარდაჭერა, მათი გაძლიერება, ამიტომ ჩვენი ახალგაზრდების სახით, ანუ წინათაობის სახით და ასევე რა თქმა უნდა მინდა აღნიშნო, რომ ახალგაზრდული სახლი ფინანსდება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ და ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, ვინც არის ამ პროექტში ჩართული, ორგანიზაციას ყავს ბევრი მეგობარი, პირველ რიგში საქართველოს საპატრიარქოს და უშუალოდ ვინც არის ამ პროექტის მოკლედ დამფუძნებელი და იდეის ავტორი დედა ანასტასიას, ნუ ყველა ადამიანს, ვინც არის ამაში. დიახ, აი როგორ მოხდეთ თქვენი დაკავშირება უწმინდესთან, საპატრიარქოსთან, ესეც საინტერესოა. კი, თქვენ ახსენეთ თარიღი, რომ 2017 წლიდან არსებობს ახალგაზრდული სახლი, მაგრამ საინტერესოა ეს დეტალები, ნიუანსები. ანუ ჩვენ ეს ცხოვრების შანსი მუშაობდით, მაგრამ არ ქონდა იმის ფუფუნება, რომ რაღაცა ესეთ თბილისში ადგილა, ესეთ კონკრეტულ ადგილას, სადაც ეხლა ვართ, ხო, სიმონ ჩიქოვანის ქუჩაზე ვართ ჩვენ, ეს არის ბავშთა ინფექციური საავადმყოფოს ეზოში, წმინდა ბარბარეს და ტაძრის გვერდზე ვართ, აი მართლა საოცარი ადგილია და იქ არის აი ჯადოსნური გარემო, მაგრამ აქამდე, მანამდე ჩვენ ვიყავით ერთ-ერთ მოკლედ ავტოგასამართ, ანუ შემკეთებელ ეგრეთ წოდებულ პროფილაქტიკის ერთ-ერთ გარაჟში ქონდა ოთახი აღებული, სადაც ახალგაზრდებთან, ანუ ეს ორგანიზაცია ცხოვრების შანსი მუშაობდით პროფესიულ უნარებზე, ტრენინგების სახით ქონდა ყოველდღიური შეხვედრა ახალგაზრდებთან. შემდეგ, როდესაც გაჩნდა ეს ინიციატივა უწმინდესის მხრიდან, რომ აი ამ ბავშვებისთვის უნდა შეიქმნას ადგილი, სადაც ეს ბავშვები ყოველდღე მოვლენ და რაღაც კონკრეტულ საქმეს შეისწავლიან, როგორც ვახსენე, დედა ანასტასია იყო მოკლედ ამ პროექტში და ამ იდეაში ძალიან აქტიურად ჩართული და აი ესე კითხვით მოკლედ ეძებდნენ ორგანიზაციას, რომელსაც აქვს შეხება ესეთ ადამიანებთან, ამ ბავშვებთან და ესე განხორციელდა ზარი დამირეკეს და ნუ ძალიან დიდი ინტერესით და სიხარულით შევხვდი. სიმართლე გითხრათ, თავიდან მართლა ვერ დავიჯერე, რომ აი ესეთ სასწაულ ადგილას, აი წალკოტია ნამდვილად, შეიძლებოდა აი ამ იდეისთვის გამოეყო საქართველოს საპატრიარქოს აი ეს ამ დიდი ადგილი, ეს არის მართლა საოცარი ადგილი და იქ მოკლედ ნამდვილად მოხდა ეს, მაშინ შევხვდით უწმინდეს ჩვენს ბავშვებთან ერთად და რაც რაზეც მაშინ შევთანხმდით, ნუ ყველაფერი გაკეთდა, განხორციელდა, მადლობა ღმერთს ამისთვის და დღემდე ვაგრძელებთ მუშაობას. დიახ, რაც შეეხება ახალგაზრდული სახლის გუნდს და იმ ადამიანებს, ვინც ასწავლიან ამ ახალგაზრდებს, რამდენად დიდია მათი მნიშვნელობა, ზოგადად ვინ არიან ეს ადამიანები, თუ შეგვიძლია რომ ამაზეც ვისაუბროთ და მნიშვნელობაზე მინდა გკითხოთ და როლზე ამ საქმეში რამდენად დიდი მნიშვნელობა ენიჭება ამ ადამიანების ჩართულობას და ამ მრავალფეროვნებენ თუ არა ისინი სხვა ადამიანების ახალგაზრდების ნიჭს. ნუ კიდევ უფრო მეტი გასაკანი და შესაძლებლობა გქონდეთ მათ
ძალიან კარგი კითხვა არის ნამდვილად, აი ძალიან ფრთხილად და ისე ვარჩევთ ადამიანებს, ვინ შეიძლება მოვიდეს პირველ რიგში ეს ადამიანი, ხო, ვინც ვთქვათ ასწავლის შუშას, ხეზე მუშაობას, კულინარიას და ასე შემდეგ. ესენი პირველ რიგში თვითონ ადამიანები უნდა იყვნენ ავტორიტეტები ამ ჩვენი მოზარდებისთვის და რა თქმა უნდა ის პედაგოგიური უნარები, მხოლოდ პროფესიონალიზმი, შენ საქმეში პროფესიონალიზმი ნამდვილად არ არის საკმარისი. ამიტომ ის უნარი და ის სიყვარული უნდა კონდეს ადამიანს და ჩვენ ამაში გაგვიმართლა, ჩვენთან არიან ნამდვილად ის ახალგაზრდები და ის ადამიანები, პედაგოგები, ჩართულები, მაგალითად წელს კულინარიის გაკვეთილს ატარებს ჩვენი ყოფილი ბენეფიციარი, რომელიც მოკლედ არის დღეს ბაზარზე, როგორც შეფსარეულის პოზიციაზე მუშაობს და უკვე გამოხატა სურვილი გიორგიმ, რომ ჩვენთან ახალგაზრდებთან უკვე წელს ახალთაობასთან იმუშაოს და ასწავლოს მათ ეს საქმე და გაუზიაროს მისი გამოცდილება. ასევე დიახ, ბრძანეთ, ძალიან დაასრულეთ და რაც შეეხება ხის სახელოსნოს, ოჯახი დადიოდა ჩვენთან, ანუ ცოლი და ქმარი პატარა ბავშვით და ეს ადამიანები, როგორც აი ეს ერთი ოჯახი, გადასცეს ეს ცოდნა ახალგაზრდებს. ამიტომ, ნუ არ ვიცი, ჩვენთან რაღაცა მგონია, რომ საერთოდ სხვა სამყაროა და აი ეს ადამიანები ახერხებენ იმას, რომ ეს პროფესია, აი ეს სურვილი, ეს იმპულსები, აი მაქსიმალურად გასცენ, გადასცენ და მოვწამლოთ ახალგაზრდები ამ რაღაცა ამ საქმის სიყვარულით და ეს ხანა მშევრებიც არის ჩვენს მაგიდაზე წარმოდგენილი კადრებშიც ვნახეთ. ქვენაობა ძალიან კარგად გესმით ამ ახალგაზრდების მინაიდან, როგორც თქვით, 15 წლის ასაკში ჩამოხვედით თბილისში, უცხო გარემოში, თქვენ შეიძლება არ ქონდათ თქვა ოჯახური სითბოს მშობლების დეფიციტი, მაგრამ იყო სხვა სირთულეები, ხო? როდესაც ადამიანს აქვს სწავლის წყურვილი და არ არის ამის საშუალება და ასე შემდეგ, ხო? ამ ძალიან კარგად გესმით, რა გამოწვევების წინაშე დგანან ეს ახალგაზრდები და ამ კუთხით მნიშვნელოვანია, რომ თქვენნაირი ადამიანები აკეთებენ სწორედ ამ საქმეს. დიდი მადლობა. კი. სამომავლო გეგმებზეც რომ გითხრათ, ალბათ თქვა არაერთი პროექტის განხორციელება გაქვთ დაგეგმილი და კონკრეტულად რა გაქვთ ჩაფიქრებული? სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ჩვენი ფიქრი აი ყოველთვის უკავშირდება იმას, რა შეიძლება შევთავაზოთ ამ ახალგაზრდებს, სადაც მათი ხელმისაწვდომობა არის ნაკლები. ასევე მინდა გითხრათ, რომ თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს ადამიანები მე პირადად არ მქონდა მშობლების და ამ სიყვარულის დეფიციტი და ეს ბავშვები, რომლებიც ესე სულიერი სამყარო როდან მოდიან და მათი ბავშობა არის წესით ბავშვის, ესე ვთქვათ, სამყარო არის ლამაზი, მშვენიერი და სიკეთით სავსე, ამ ადამიანების ცხოვრებაში ძალიან ადრე დგება ეს მტკივნეული, მოკლედ პერიოდი, როდესაც აბსოლუტურად აი გაწყვეტილი, აი წდება ეს ძაფი სამყაროსთან და სამყაროს მიღმარჩებიან და რაღაცა თვითგადარჩენაზეა საუბარი. რა თქმა უნდა, ამაზე ზრუნავს სახელმწიფო და ცდილობენ და ცდილობს ქვეყანა, რომ ბავშვებს მისცენ ამხსნელების სახით, ლიდერების და პროვაიდერი ორგანიზაციების სახით ძალიან დიდი სიყვარული, მაგრამ მაინც რეალობა არის რეალობა. რაც შეეხება ჩვენ საქმიანობას, წელს გვაქვს პილოტური, ანუ პროექტი, ეს არის ტურიზმის საქმე, სადაც ბავშვები და ახალგაზრდები უკვე ახალი ჯგუფი სწავლობენ ამ საქმეს, ქვეყნის არქიტექტურას, არქეოლოგიას, სახელმწიფოებრიობას, ქრისტიანობას, ფოლკლორს, კულტურას და ასე შემდეგ, სადაც თეორიასთან ერთად ჩვენ გავყავს ბავშვები ყოველკვირეულად და აქვთ ასევე დათვალიერების შესაძლებლობა. წელს ეხა მაგალითად ამ კვირაში გეგმავთ დავით გარის, ანუ მაქსიმალურად შემეცნებითი იყოს ეს ჩვენი საქმიანობა და უკვე ჩვენი სამომავლო საქმე ზუსტად ამას უკავშირდება, რომ გამოვზარდოთ ბევრი გიდი საქართველოში და ბევრი ადამიანი, ვისაც ძალიან ეყვარება თავისი ქვეყანა და ეცოდინებათ, როგორ აი ძვირფას ქვეყანაში ვცხოვრობ და როგორი მდიდარია ჩვენი კულტურა. წარმატებებს გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. სიახლეებით, სხვა პროექტებით უკვე მომდევნო გადაცემებში გელოდებით. საქართველოს ეკლესია, საპატრიარქო არაერთ საქველმოქმედო პროექტს ახორციელებს და ეს ორგანიზაციაც სწორედ არის ამის მაგალითი, რომელსაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, ახალგაზრდული სახლი და მისი პროექტები. შევახსენოთ მაყურებელს, საპატრიარქოს ახალგაზრდული სახლის პროექტის ხელმძღვანელი ლელა ეხვაია იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი. და ვაგრძელებთ გადაცემას სიუჟეტის დრო ახლა ჩვენს ეთერში, ისმის წმინდა ბარბარე სახელობის ტაძარში 9 აპრილისადმი მიძღვნილი ღონისძიება გაიმართა. პროექტის დეტალებზე უფრო ვრცლად ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. აფხაზეთი არის საქართველო და აფხაზეთის მომავალი უკავშირდება საქართველოს. ამ დღეს მოხდა უბრალოდ დამოუკიდებლობის აღდგენა თავიდან. მე ახალი დასაბამი გააჩინა ჩვენში. მე მინდა რომ ყველა ის ადამიანი დავაფასო, რომელმაც თავი გაწია 9 აპრილისთვის. ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ჩვენ ყოველთვის ერთმანეთის გამარჯვების მსხვერპლი ვართ. გამოსავალი სიყვარულია და
ისნის წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძრის ეზოში ასეთი ღონისძიებები უკვე ტრადიციად იქცა და ბავშვებიც შემეცნებით პროექტებში დიდი ინტერესით ერთვებიან. მორიგი საღამო 9 აპრილის თემას მიეძღვნა, სადაც მოსწავლეებმა ესეების სახელწოდებით ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით წარადგინეს. ბავშვებმა სამაჩაბლოსა და აფხაზეთის თემატიკაზე საკუთარი ემოციები და ნაზრევი დამსწრე საზოგადოებას გაუზიარეს. აღსანიშნავია, რომ მონაწილეებმა ნაშრომში ყურადღება აფხაზი ხალხის სიყვარულსა და საერთო ფასეულობებს გამახვილა. საქართველოს ისტორიაში მძიმე და ამავდროულად სასიხარულო დღის გახსენება კლასიკური და ხალხური მუსიკის ფონზე წარიმართა, ასევე შესრულდა საცეკვაო ნომრებიც. სოდათი გავრისკეთ, რომ ორი პროექტი შევაერთეთ ერთად, ეს იყო აფხაზეთის თემატიკა, ჩვენ ერთმანეთს ჭირდებით და მოусმინოთ ჩვენ შვილებს, ეს იყო ბავშვებისა და მშობლების ურთიერთობა და საშიშროება იყო იმისა, რომ რაღაცა თავის სათქმელები არ დაკარგულიყო ამ თემაშიც და ამ თემაშიც. მაგრამ როგორც ბოლოს აღმოჩნდა, ფაქტობრივად აი აფხაზეთის თემატიკა ძალიან დიდად არის დაკავშირებული ოჯახში შვილსა და მშობელს შორის ურთიერთობაზე. ეს ბავშვებმა თვითონ ესეებში გამოკვეთეს. და ორი რამ, რაც ამ ესეებში აფხაზეთის თემატიკაზე გამოიკვეთა, ეს იყო პირველი, რომ ახსოვთ ბავშვებს აფხაზეთი და ეს ჩვენთვის არის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი რამ. და მეორე, რომ გადარჩენა და გამოსავალი არის სიყვარულში, პატიებაში და მათ აღნიშნეს, რომ ერთმანეთის დაბრუნებაში არის გამოსავალი, არა ტერიტორიის დაბრუნებაში, არამედ ადამიანების დაბრუნებაში. აფხაზმა უნდა დაიბრუნოს ქართველი და ქართველმა უნდა დაიბრუნოს აფხაზი. მეორე პათოსი ეს იყო შვილებთან ურთიერთობა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო გამოიკვეთა, რომ ჩვენი მთავარი საკვები შვილებისთვის ვართ თვითონ ჩვენ, ჩვენი გახარებული, ჩვენი დაიმედებული, ჩვენი გაკვირვებული სახეები სამყაროთი ღმერთის დიდებით. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ და ყველაზე მნიშვნელოვანი საკვები, რაც შეიძლება ჩვენ შვილებს მივცეთ. ამიტომ ერთის ხრივ გამოსავალი არის ჩვენში, ჩვენ შვილებთან, ჩვენ მეგობრებთან, ჩვენ საზოგადოებასთან სწორ ურთიერთობაში და აი ამ გამთლიანებით აუცილებლად გამთლიანდება ჩვენი ქვეყანა. ქვეყნის ისტორიული თარიღის აღნიშვნა ახალგაზრდებისათვის სევდის და ამავდროულად სიხარულის მომგვრელი აღმოჩნდა. შინაგანად ყველა ჩვენ წილ აფხაზეთს დავატარებთ გულით და იმედი გვაქვს, ეს სიყვარული რეალურ ურთიერთობებში გადაიზრდება, განაცხადეს მოსწავლეებმა. პროექტში ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს, რომლებმაც მოგცეს იმის საშუალება, რომ ჩვენი სიტყვა ახალთაობას გვეთქვა 9 აპრილზე თუნდაც და გარდა იმისა, რომ 9 აპრილზე ან ტრაგედიული თარიღი არის ჩვენი ქვეყნის ისტორიისთვის, ის დასამახსოვრებელი და გასახსენებელია, რომ ამ დღეს მოხდა უბრალოდ დამოუკიდებლობის აღდგენა თავიდან და მნიშვნელოვანია, რომ ეს თარიღი უფრო მეტად გვახსოვდეს, ვიდრე ის ტკივილი. რომ ახალს მისცა რაღაც საწყისი, ახალი დასაბამი გააჩინა ჩვენში, ახალი რწმენის მიზეზი მოქცა და ძალიან დიდი მადლობა ამ ყველას, ყველა ადამიანს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ ყველაფერში და მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც მომისმინეს და ჩემი ტკივილი გაიგეს. ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით იყო ზოგადი თემა ღონისძიების, მაგრამ ჩემ თემას ეხება გამარჯობა აფხაზეთო შენი და მნიშვნელოვანია, რომ მივესალმოთ ჩვენ და ჩვენი თანამოძმოები ერთმანეთს და ყოველთვის გვახსოვდეს, რომ ჩვენ ყოველთვის ერთმანეთის გამარჯვების მისაოცოდვართ. ეს ღონისძიება ეხებოდა აფხაზეთს, საქართველოს აფხაზეთის ტკივილს. ეს ღონისძიება იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ხალხს ყოველთვის უნდა ახსოვდეს, რომ აფხაზეთის არის საქართველო და აფხაზეთის მომავალი უკავშირდება საქართველოს. ყველა ქართველს ისა დაღა დაწევს აფხაზეთი. ვიმედოვნებ, რომ მალე დაუბრუნდება სამშობლოს. მინდა რომ ყველა ის ადამიანის დავაფასო, რომელმაც თავი გაწია 9 აპრილისთვის, რომელიც გმირულად იდგა, რომელმაც სისხლი დაღვარეს დღევანდელი დღისთვის, მინდა რომ ეს ყველა ამ ადამიანის მშობელს უდიდესი პატივისცემა ჩემგან და დღეს პირადად მე ამ ღონისძიებასთან დაკავშირებით დავწერე ესე და წავიკითხე. ეს ესე შეეხებოდა ჩვენ დაკარგულ ტერიტორიებს, აფხაზეთსა და სამაჩაბლოს და გამოვკვეთე ყველა ის პრობლემა, რომელიც ჩვენ ქართულ ერთს გვაწუხებს. ჩემი გარდაცვალების გამო ხშირად მიშდება საინტერესო თუ უინტერესო შეკითხვები. ესეც ხშირად პასუხს ვერ ვცემ.
ღონისძიების მეორე ნაწილში შვილებმა დაწერეს ანონიმური წერილები მშობლებისათვის თემაზე. მოუსმინოთ ჩვენ შვილებს, სანამ ისინი გვისმენენ. სადაც ბავშვებმა მშობლებს საკუთარი სურვილები გაუზიარეს, თუ როგორი ურთიერთობა სურთ მშობლებთან. ზოგიერთმა მათგანმა კი საკუთარი თავი მშობლის როლშიც ჩააყენა და აღწერა, თუ როგორი იქნება სამომავლოდ მათი მიდგომები შვილების მიმართ. იტალიელი პედაგოგი ფრანკო ნემბრინი და ის იკვლევს აი ამ ბავშვებსა და მშობლებს შორის ურთიერთობას აღზრდის თეორიებს და ამბობს ესეთ სიტყვებს, რომ შვილებიო თითქმის ყველაფერს პატიობენო მშობლებსო. შვილებიო თითქმის ყველაფერს პატიობე მშობლებსო, ერთადერთი რამის გარდაო, როდესაც მშობლებში ხედავენო იმას, რომ ამ ცხოვრებას აზრი არ აქვს. ანუ ეს არის ყველაზე უპატიებელიო შვილებისთვის, როდესაც ჩამქრალი თვალები აქვს მშობელს და ყოველდღიურობით დაღლილი მოსული სახლში თითქოს ანახებს, რომ ეს ცხოვრება არის მხოლოდ რუტინა. ამიტომ ჩვენ მშობლებს გმართებს ერთიორად ამაზე ფიქრი. ბავშვებს, რომლებმაც აფხაზეთისა და სამაჩაბლოს თემატიკაზე ესეები წარადგინეს, პროექტის ორგანიზატორებმა სიმბოლური საჩუქრები და ინგლისური ენის შემსწავლელი ვაუჩერები გადასცეს. დავაჯილდოვეთ გამარჯვებულები, ესე იგი, თუმცა ყველას აბსოლუტურად ყველა მონაწილეს გადაეცა ფულადი პრიზები, ასევე ვაუჩერები რაღაცა სწავლისა ინგლისურის კონკრეტულად. ორგანიზაცია BBC არის იმან სპონტანურად ასე ვთქვათ გამოავლინა თავისი სურვილი ამ ბავშვების დაჯილდოვებისა და მთლიანობაში ძალიან სასარგებლო გამოვიდა. მშობლები და ესრენ უამრავი, სასულიერო პირები, ბავშვები იმღერეს, გამხიარულდნენ და ყველაზე მთავარი სათქმელები მაინც როგორც მარცვალი სიკეთისა ჩაიდესა. ეს არის ჩვენი აფხაზეთი და ეს არის ერთმანეთთან შვილებისა და მშობლების ურთიერთობა. დღეს არის მნიშვნელოვანი თარიღი და ვიხილეთ ულამაზესი ნიჭის საღამო. ჩვენმა ცენტრმა გადაწყვიტა, რომ ყველა მონაწილე დაეჯილდოვებინა ვაუჩერით, ეს გახლავთ ფულადი ჯილდოები, რომელიც არის 50-ლარიანი ვაუჩერები, 100-ლარიანი, 300-ლარიანი და 500-ლარიანი, რომელიც გადაეცემა პირველ, მეორე, მესამე ადგილს და დანარჩენ ყველა მონაწილეს და ძალიან მოხარული ვარ, ძალიან გვაყოფილი ვარ, რაც ვიხილეთ, ძალიან მომწონს ეს პროექტი თვითონ და შეძლებს და გვარად ყოველთვის შევესწრები, როდესაც საშუალება მაქვს. ისნი წმინდა ბარბარეს სახელობის ტაძარში 9 აპრილისადმი მიძღვნილი ღონისძიება საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებით ჩატარდა. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც შემოგვერთდით და გვეკურებთ, ვაგრძელებთ გადაცემას და სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს, ჟურნალისტი, ტელეწამყვანი და ფსიქოკონსულტანტი თიკა წერეთელი შემოგვიერთდა და თიკა დილომშვიდობისა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ დღეს გვინდა ვისაუბროთ გარდატეხის პერიოდის სირთულეებზე. კარგად გიცნობს მაყურებელი შენი რუბრიკიდან წესები მშობლებისათვის, რომელიც იმედის არხზე, იმედის დღეში გადის. თუმცა მინდა ასევე აღვნიშნო, რომ თიკა იყო ამ დილის გადაცემის ერთ-ერთი პირველი წამყვანი. ჩვენ ერთად ვიწყებდით, ერთად გამდით პირველ ნაბიჯებს, მართალი არა ამ შენობაში და არა ამ სტუდიაში, მაგრამ ერთად დავიწყეთ და ჩემი ტელეწამყვანობის კარიერაც დაიწყო ნამდვილად. განთიადია რქვა მაშინ ჩვენს გადაცემას, ახლა ერთულოვნების დილა ქვია, თუმცა შინაარსი ფაქტობრივად არ შეცვლილა, იგივე აქვს შინაარსი. თიკა, მიხარია, რომ განსხვავებულ ამპლუაში გვხვდები დღეს, გვინდა ვისაუბროთ გარდატეხის პერიოდის სირთულეებზე. ერთ-ერთი ყველაზე მძიმე პერიოდი არის, რთული პერიოდი უფრო სწორად. ადამიანის ცხოვრებაში სხვადასხვა გარდატეხის პერიოდი არსებობს სხვადასხვა ასაკში, ვიცით, მაგრამ ჩვენ გვინდა დღეს კონკრეტულად მოზარდობის პერიოდზე ვისაუბროთ. რა ხდება ბავშვის თავს, როდესაც იგი შედის გარდატეხის პერიოდში? აი, ზოგადად რას ნიშნავს ეს პერიოდი ადამიანისთვის? გარდატეხის პერიოდი ძალიან მნიშვნელოვანია, ბობოქარია, ყველაზე ბობოქარი და თავარიც არის, რომ მარტო ბავშვებს კი არა, მშობლებსაც ძალიან უჭირთ, იმიტომ რომ მშობლების გარდატეხის პერიოდი არიან ბავშვებთან ერთად. ეხა რა ხდება? ანუ ბავშვი უკვე აღარ არის ბავშვი, მაგრამ არც დიდი არის, შუაში გაჭედილი, ანუ მოზარდია, ხო, ასე ვთქვათ, ჯერ კიდევ იზრდება, თან ითხოვს თავისუფლებას, თან ამ თავისუფლებას ბოლომდე ვერ მისცემ, იმიტომ რომ არ არის ჯერ დიდი და ზრდასრული, ხო, ასეა. შიგნიდან ძერწავს საკუთარ თავს, თვითონ ეძებს საკუთარ თავს, ანუ მთავარი შეკითხვა ამ პერიოდში არის ვინ ვარ,
მე და საერთოდ რა მინდა და აი ამ ძიების პროცესში ძალიან სტრესული, ბევრი სტრესია, როგორც ფიზიოლოგიური, ასე ფსიქოლოგიური, ზოგადად იცვლება სერიოზული ცვლილებები მიდის მთლიანად ორგანიზმში და მე არი ხოლმე რომ ზოგჯერ ჩაიკეტებიან, ზოგჯერ აგრესიულები ხდებიან, ზოგჯერ მეგობრებთან შეიძლება იყოს პრობლემა, ამ პერიოდში ძალიან რთულია ხოლმე ასევე ბულინგი, იმიტომ რომ ასე საკუთარი ადგილის დამკვიდრების პროცესში არიან ბავშვები და ერთმანეთსაც არ ინდობენ ხოლმე და ძალიან მტკივნეულია და ხშირად არის რომ მშობელი ვერ იგებს რატომ იქცევა ბავშვი ცუდად. რატომ იკეტება მაგალითად, რატომ არის აგრესიული და რატომ არ ანებებს სწავლას თავს, ხო? ან რაღაც კონკრეტულად თმებს რატომ იღებავს უცნაურ ფერში. ესეც გამოხატვის ერთგვარი. რატომ არ მოგწონს და ვერ გგებულობ ჩვენ მისი ვიზუალი, ხო? ხო, აი მომენტში ძალიან რასაკიდან იწყება ეს პერიოდი? ამბობენ რომ გადაიწია გარდატეხის პერიოდმა, უფრო სწორად, აი თქვა თუ ადრე იწყებოდა 12 წლიდან, ახლა უფრო ადრე 10 წლიდან. 10 11 წლიდან 100-ია ნელ-ნელა უკვე ბავშვით გამს ამ ნაბიჯებს და ნუ არცი არავინ არ თქვას რომ 19 წლის ასაკში დამთავრდება. სანამ არ იპოვის დაკუთარ თავს და იმას რა ვინ ვარ მე, სანამ ამ შეკითხვის პასუხს არ გასცემს, სანამ ერთგვარად რეალიზებას არ გაუკეთებს საკუთარ შესაძლებლობებს, ხო? მიმართულებით რაც მას უნდა, მანამდე სულ არის ეს გარდატეხის ასაკი და ესეთი ტალღოვანია ხოლმე. ზოგჯერ გონია რომ ყველაფერი დამთავრდა თითქოს და უი რა კარგია და ამ დროს ისევ თავიდან იწყება ცოტა ხანში. ან დილას кай ხასიათია, საღამოს საშინელ ხასიათია. ეს სულილებები მაინც რაში გამოიხატება? თი кай რა სულილებებზე საუბრობთ თქვა? აი საკუთარ თავში ჩაკეტო ახსენე და რა რატომ იკეტება ბავშვი ამოზარდი საკუთარ თავში, რას გაურბის ამ დროს და რას ეძებს? დაცვითი მექანიზმი შეიძლება იყოს ბავშვისთვის ეს ჩაკეტვაც რა, რომ აღარ უნდა რაღაც აი ზუსტად იმ ძიების პროცესში რომ არის უჭირს, ძალიან უჭირს. მშობლებმა მთავარია ეგ გააცნობიერონ, რომ ბავშვს ამ პერიოდში ძალიან უჭირს და ყველაზე ცუდად რო იქცევა ბავშვი, პატარაც რომ იყოს, მაშინ რაღაცა ყველაზე მეტად უჭირს. აი ამ კუთხით თუ შევხედოთ, ან დაცვას აკეთებს, ხო, დაცვის მექანიზმი. დაცვა ერთგვარი, ხო, აი შეიძლება ბავშვი ისე ბავშვს რაღაცაზე გული ტკიოდეს საკუთარ საქციელზეც კი მშობელთან მიმართებაში, მაგრამ ამას იმდენად არ გამოხატავს და გამოხატავს პირიქით აგრესიულად, რომ გონია რომ დედა ეს რა საშინელი შვილი გამიზრდეო და ამ დროს ის იქით რეგრესში მიდის, ანუ საკუთარ თავს შეიძლება რაღაცა განიკითხავს კიდეს და დარდობს კიდეს და მილიონი ბავშვების განმომისმენია, რომ აი მე ჩემი მშობლები იმდენ რაღაცას მიკეთებენ და მე უკან ვერ ვუბრუნებ და აი რაღაცა სხვადასხვანაირად ფიქრობენ ძალიან რა და მაგრამ მშობლებისთვის ძალიან რთულია, როგორ მიხვდეთ რომ ეს არის დაცვითი მექანიზმი და არა უბრალოდ რაღაცა ხო, მაგის მიხვედ რა ძალიან რთულია, შენი ხე თინეიჯერი გყავს უკვე. ესე გამოდის 12 წლის არის ჩემი გოგო და ბიჭი არის. ხო, აი უკვე შედიხარ აქტიურ ფაზაში. ხა ვიღაცისთვის 15-16 წელია ყველაზე აქტიური და ესეთი გაბობოქრებული, ვიღაცისთვის ცოტა ადრე, ვიღაცისთვის ცოტა გვიან. ხშირა ხოლმე რომ სწავლას წყვეტენ, მეცადინეობასაც წყვეტენ და ეს მშობლებისთვის არის ტრაგედია, როცა ჩვეულებრივად რომ სწავლობ შენი შვილი მანამდე ძალიან ჩვეულებრივი ბავშვი რომ არის და უცებ დაანება თავის სწავლას და აქ მიდის დიდი ომი. მშობელს ისიც უნდა ახსოვდეს რომ ამ პერიოდში დაწყებული ხუბი შეიძლება იყოს აი დიდი უფსკრულის გაჩენის ძალიან მთავარი მიზეზი აი ბავშვსა და მშობელს შორის და ისიც უნდა გვახსოვდეს რომ გაუვლის, ყველაფერი გაუვლის. დღეს რომ ეცამ მაგრამ როდის? აი როდის არ ვიცი და იუმორი გამოგვადგება რომ რაღაცაზე შეიძლება დაამტკიცოს თეთრზე შავიაო, მაგრამ გაუტარეთ ისიც. იმიტომ რომ ხვალ აბსოლუტურად საწინააღმდეგოს ის. ეს აგრესია ახსენი, რაში გამოიხატება კონკრეტულად ეს აგრესია და ზოგადად ამის გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება იყოს, აი მაგალითად ტექნიკის განვითარება, გაჯეტებთან ურთიერთობა იყოს შეიძლება თუ რა გამომწვევი აგრესიის გამოხატვა. აი შეიძლება, იმიტომ რომ ამ კომპიუტერებიდან და ტექნიკიდან ხომ უამრავი ნეგატიური ინფორმაცია მოდის, როცა ამ აქტიურ თამაშებს თამაშობენ, სადაც მკვლელობები და ამბებია, იქიდანაც მეორე გადმოდის ეს რაღაც ერთგვარი ქცევები თავისთავად. არ ვიცით, უამრავი რამე. აი რეალურად ამ საკუთარი თავის ძერწვის და ძიების პროცესში, როცა ბავშვი უამრავ პრობლემას აწყდება, ვერ იღებს იმას რა უნდა, ვერ იმკვიდრებს ადგილს ისე როგორც უნდა იმ თავის მეგობრებს, იმიტომ რომ ეს ის პერიოდია, როდესაც მშობელი უკვე ავტორიტეტი აღარ არის, მშობელთან მხოლოდ დიალოგი მოსულა, მეტი არაფერი. და აი მეგობრებში ჭირდება ამ დროს, აი ვიხდება ამ დროს ბავშვისთვის, ამოზარდისთვის ავტორიტეტი. მეგობრები არიან ავტორიტეტები და ამ დროს შეიძლება ასევე მშობლებმა თავიანთი ვირტუალური გმირი შეიძლება იყოს. შესაძლებელია. მაგრამ შეიძლება მასევე შეიძლება თავისი მეგობარიც გამოიყენოს ავტორიტეტად, ოღონდაც ამ დროს მორალის კითხვა არაფრით არ შეიძლება ბავშვებისთვის. არ ესმით, არ უნდა თან ახლო თანამედროვე ბავშვებს ძალიან მოკლე სასაცილოდაც არ ყოფნით. მოკლე. ჩემი შვილს მაგალითად ჩემთვის უთქვამს, რომ აი რა არისო კაცო, რა გრძელი სიტყვები წინადადებებით ლაპარაკობთ ეს წინათაობის ადამიანები და მე როგორც ეთერისთვის ვცდილობ ხოლმე რომ მოკლედ ვილაპარაკო, ასე ძალიან მოკლედ დაწურულოთ, რაც მინდა რომ გაიგოს, ძალიან მოკლედ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ არაინტერესებს, მე აღარ გისმენენ რა. ეგეც არის და კიდე მშობელს ისიც უნდა
ده. چه گایی اره از پریودی شن شویل تن میمارت بی تو ایسه گادی خاره سه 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 ماشین شدیله بر راه کنات خواهد سینه بات خالم مگر تات مگرام ریال با راوند کنات اون دکاچوب دک گچرده ای دای تو آلا تورم تام دای اوت سام در راوند ای ایم ما میگیم راست کنیم لیت سه کویده فرگاده سوی تیکا ماست اول زالیان ای اوبرو بردی تو تختی گسلت شدیله بدک ایده وارسه بخش استی تکنیکا رو مگر تات شکو تر تاوس کیت خو تو میده چو اچ خوبیس پروسش آن رو ای چوبه ماشینات ای رو رادام ای رادم دامه مرتای سنبایی. دامری ای رخته بایدیم. از جادوس نوری پسید قبیل مرتلا رو تا گامسی سکو ترتازلی نمیرم بخوتم. آن روید وی رادم تقدی با اس رخته. کاوشی باوشیس می مرت تا باشی آغاز خروق اغراسیش. ای شکیت خوبی گیش تا بسکو ترتازلی مرت. میره خوتم بی بورا گذاشت. رو رادم میمیتام رو میمیتام شاید لب میمیتام. گاو براز دی رخلا رام صدات صدی پنی مکس میشم سخورشی تا آرام این زمان این باوش گرم وقت ایست اشین ولت ایست تر ایست دایما به سیتواتی اشی خودش خانه ایت ریا گرفت خودم چونی کنکرتولی دگم را بیدم زیگام ای چونی میشوم لبیش تا و باس سیکوگانات لب تو خاطر هست خس اوپرو خیلی میشه تو دم بیاری دا اوپرو شاید لب تو خاطر دامیس میوت دو به دست خیلی گیه اینترنتی پسیکولوژی هست شم دک آر کندات مگرام ای راحت نیست ایس پریودی تیت کس اوپرو آدیلا دی خوگادالا خوادی کارت خس پریود سکولیس مب راتم ش ایتوله است. اما که دبولی باید تو کتای راتم کاخته او پرو کارگیارو میشه سپت خیلی داد تو کتای پت خیلی داد بود که بید چون شوی لبس وسمت داشته شم دک مگرام ای ایری که اکسنت ایره بام خورگامو ایتویا ام پریودیس او پرو میاد سیتولی کرده دیگر با. چهره تیمی تو برام زالیان گانس خواهی بولی تاو باد زمان بوده. ابسلوت زالیان نیچیری زالیان سعی می زالیان دیدیم دیم. مخصوصاً تاو بیسه استاو با گذاگور چند سوم مگسوم با. مگرام ماریان مدت تا چون گانس خواب بوله بیوار، تامیتام قویچش چون ما هر تماسی پروتریاری، استرکتورولی، اینگو پروتریاری، کوکس آنو تو چون نو پروتری دیگه چون نقل بعد دزیان دبودیت ماشین چون این تاوری پریبل مسی کو دنی مسئول کو گازی کپلی کو تالی کپلی کو دارم سواری آلو باشیم تخرب دیت آم باوشیم از پریبلم بیسر تو تارگاچ نیه تا چون اوله بریم اینترنتی سپا کاشیاریان شکیت خواست رو دستم من اگر به پاسخ خوبی اگر چون سیم غریس ماس من رو گویند دست هدرس نه چاقوت سرکاسه تامره قویتریال کامرتی بوله کت. آخه دروی میستیم رعات سه میز کی داو پرمتا دینر ویولن. کت میچون مگه از پیکری ساجوله بوده درو آرک کنده. مگرام از خم را باید کدی قسم مگرام از باشه مرتل زالیا سنسیتیوره بیاریم. دا امید امچیر ده با گانس خوا گانس ها کتر بولی مبکر باده. چون گویچ ازیم تر ابسلت خوا تاو بار. خوانای ریگا گپیس. ادر خوان با بدن رو مایس اسرت تاو با مودی سول سول اما سام با بدن رعات تاو با داشتیم. تاو با سر تاوبا مودیس رقت خالی مودیس رقت کارگی مودیس زالیان ده گانسه کتر بولیم ابتدی لب چیز بتوند از کالاشی میتونم ایز زولی میگم بیده زولی پدagogی که اگر چریسم باشه بتن ای ابسلت از خوار رقت زالیان سعیده اوبرو کنکرتولی چیز ده باید رقت تئوری بی نقل بتوند شی شبه میشه تو شوری آره پدagogی بیم لبیت آخر خبر رو مارد دستی که آخالی دار چند آنو آخالی شست توازن خب تو انشالله من شلی آریم اسم گالیتی نام دلیل است ایسم شو بله چه سبب میشه آخالی اوند دار چه سخالی اوند استرسوند آقای سخنایی را ای رگر موس می‌ده چون شویلپ سیوژه چیزی قایس پرازس خاطر شدی راست موس می‌دی تا خوب قرب دید موس می‌ند تا کوتاه شویلپ سعی های گولیس کنه به آماده رادیس هر مکتوب است که شویلیس سامه گبرد ره هر مکتوب بیشی چات ملوب و وب گبولوب ترات آمیرچه سام ساموس ترات آمیگه با است مس تو کات خویتلادان لورجادان تیتلاد تا ای راس واقع اتپ تام درس ای سرچه بیاد زلیم نشون من داریم موس می‌نگویم لازم تاوری می‌دانم چون داریم صدات زیری
ანუ საიდან მოდის, რის გამო აკეთებს ამას, რაში ჭირდება იმ თმის ასეთი შეღება და ამდენი რაღაცის დამაგრება სახეზე, ხო? შეიძლება არ მოგწონდეს ჩვენ, მაგრამ დიალოგი უნდა გავმართოთ. თითის ქნევა, ზემოდან ლაპარაკი არაფრით არ გამოვა. აუცილებლად დიალოგში უნდა შევიდეთ ბავშვთან და შეიძლება მე ჩვენ ბავშვთან ერთადაც გადავწყვიტოთ, რომ მოდი შეიღები, არა უშავს წითლად თმა, ის თმა გაიზრდება და მე სხვაფერი იქნება, არანაირი პრობლემა არ არის. რაღაცას გამოხატავს. იმით გონია რომ საკუთარ ადგილს დაიმკვიდრებს და ყოველთვის შეიძლება ვერ დაიმკვიდროს, მაგრამ რაღაც მომენტში თავისი შინაგანი სამყაროს გარეთ გამოტანა ხდება და ამაში მხარი უნდა დაუჭიროთ, არ უნდა აუკრძალოთ, ხა არაფერი ჯოჯოხეთური მანდ არ ხდება. კიდევ ერთი რაც ვახსენეთ, იყო მიმბაძველობა. და ხშირად ახასიათებთ თომასაკის მოზარდებს, მიბაძვან იგივე ნათესავზე, მეგობარზე, რომელიმე კონკრეტულ მშობელზე. ეს რამდენად შეიძლება იყოს ხელის შემწყობი ან ხელის შემშლელი ფაქტორი, როდესაც მოზარდი არის მიმბაძველი. მიმბაძველი ავტორიტეტის მიმართ თუ რწევებით, მანერებით, უბრალოდ რომელიმე კონკრეტულ ადამიანს აირჩევს და უნდა რომ აი იმ პერსონაჟის მსგავსი იყოს ამას გულის. ესეც ჩვეულებრივია, თუ ის პერსონაჟი დადებითი პერსონაჟია, ძალიან სასარგებლოდ შეიძლება გამოვიყენოთ. აი მაგალითად ხვიჩა კვარაცხელია გახდა დღეს ახლა როლური მოდელი ბავშვებისთვის და აი ივარჯიშებს და პელეზე უკეთესი გახდებაო ამას წინათ ერთმა ბავშვმა მითხრა და შესაბამისად თუ ასეთ როლურ მოდელს აირჩევს ვინმეს, არ არის აუცილებელი ძალიან ცნობილი შეიძლება შინაური იყოს, ან პედაგოგი იყოს, ან მეგობარი იყოს, ეს ძალიან კარგია. თუმცა ხშირად არის ხოლმე, რომ ესეთ როლური მოდელები არასწორი ადამიანები არიან და მანდაც არის ჩაკითხვა საჭირო, რომ აბა მე უბრალოდ ისტორიების მოყოლა შეიძლება, შენი ისტორიების, რომ აი ესეთ რაღაცები ხდებოდა, მე მინახავს ეგეთი ხალხი, მე ასე ემართებოდათ. სადღაც აი ოღონდ ერთ დღეს კი არ უნდა მოუყვე ყველაფერი. ესე ფრაგმენტულად წვეთებად შეიძლება ჩაატოთ, რომ ის მიხვდეს, რომ სადღაც დაწუროს რაღაცები, რომ მაგალითად ასე წავიკითხე გაზეთში, ასე ვისმინე ტელევიზორში, ასეთი ამბავი გავიგე. მსგავსი ადამიანების შესახებ თუ არ ყოფითი პერსონაჟები არიან მათ გვერდით. აი ისეთი მეგობრები რო ყავთ ხოლმე, რომლებიც არ გვინდა, ხო? აი მსგავსი მეგობრების შესახებ შეიძლება ჩვენც ველაპარაკოთ, მოусმინოთ, იმასაც მოусმინოთ, რატომ მეგობრები უნდა შეიძლება მართლა კარგი ადამიანები არიან და დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც მიმართულებით კარგებიც არიან, ხო? ისე ხო არ არსებობს ადამიანი. რა თქმა უნდა, მით უმეტეს ბავშვი და ნამდვილად. და ამიტომ მე შეიძლება ის მეგობარიც კი გამოვაკეთოთ, მოვიწვიოთ, მოვიყვანოთ, ვემეგობროთ. აი სხვა თუ შეიძლება შალვა შვილი ხშირად ამბობს ხოლმე, რომ თქვენი შვილის მეგობრებთან ერთად წადითო და ისე გაერთეთ, როგორც ისინი ერთობიან, რომ მე შვილს უთხრასო თავისმა მეგობრებმა, ეს რა მაგარი მშობელი ქოლიაო, ეგ არის მთავარი ხრიკი. მე სხვათა შორის გამომადგაი და თან კარგად ვერ ხომ. ეს მარტივი ასაკეთებელია. ეს გამოგვივა ადვილად. კი, აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა თიკა საინტერესო რჩევებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მიხარია რომ შევხვდით ამ ამბულაში და ამ სტუდიაში ერთმანეთს. მაყურებელს შევახსენებ, ჟურნალისტი, ტელეწამყვანი და ფსიქოკონსულტანტი თიკა წერეთელი იყო ჩვენ სტუდიის სტუმარი. ვაგრძელებთ გადაცემას ვიდეო რგოლის შემდეგ, მომდევნო სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით სტუდიაში. არიყო ამის საშუალება, ალბათ. ალბათ მეც მაშინ ისე ვიყავი გასული ამ ქვეყანაზე და დავდიოდი ჩემთვის ხანიკით ხანაკით, რომ ვერ მოიცალე, რასაკვირველია, დიდი შეცდომა გავაკეთე. ფირზე, მაგნიტოფონის ფირზე თითქმის ყველაფერი მაქვს ჩაწერილი, რაც მიმღერია. მაგრამ აი გადაღებული, აი ეს არის და ძალიან ცოტა რამ კიდე ასე კანტიკუნდათ, აი რაც თქვენ ნახეთ. ეხლა დამძლევენ, გადავიღოთ თუ და ეხლა აღარ მინდა რაც. ეხლა დავარ გადასაღები ვარ ახლა. Lorenzo Paca, sa belle
სახალხო არტისტსა და ოპერის მომღერალს ზურაბან ჯაფარიძეს უსმენდით 12 აპრილის სწორედ ბატონი ზურაბან ჯაფარიძის დაბადების დღეა ოპერის მომღერალსა და სახალხო არტისტს სტუმრებთან ერთად გავიხსენებთ ჩვენს დღის სტუმრები გახლავთ ბატონი მარინა ანჯაფარიძე ზურაბან ჯაფარიძის მეუღლე და ზურაბან ჯაფარიძის შვილიშვილები მარიამ და ლიზი ანჯაფარიძეები დიმომშვიდობისა მოგესალმებით დიდი მადლობა მობრძანებისთვის და სილამაზის შემოტანისთვის ჩვენს სტუდიაში დიდი მადლობა იცით როგორი განწყობა მაქვს და როგორი მიყვარს თქვენი ტელევიზია და როგორი მადლიერი ვარ ყველაფრისათვის, რასაც თქვენი ტელევიზია აკეთებს ზურაბის ხსოვნის უკდაყოფისათვის. ჩვენ ძალიან გვიყვარხართ, გვიხარია რომ ეს სამი არაჩვეულებრივი ულამაზესი ქალბატონი ხართ დღეს ჩვენი სტუდიის სტუმარი და გვიხარია რომ ზოგადად არ გვეუბნებით ხოლმე უარს და ბატონი ზურაბის გარდაცვალების დღეს თითქმის ყოველ წელს ვცდილობთ რომ გავიხსენოთ, ვისაუბროთ მასზე, მართლაც ეს არაჩვეულებრივი შესანიშნავი გამორჩეულად ნიჭიერი მომღერალი ტენორი რომელსაც წარუშვილელი კვალი დატოვა საოპერო ხელოვნებაში. ბატონო მარინა, პირველ რიგში მინდა ასე დავიწყო ჩვენი საუბარი და ზოგადად ყოველთვის, ოდესაც სახალხო არტისტებზე, ცნობილ ადამიანებზე საუბრობთ, ყოველთვის ვცდილობ ამ კითხვით დავიწყო სტუმრებთან საუბარი. როგორ იყო სცენის მიღმა ბატონი ზურაბი და თქვენი დამოკიდებულება და ურთიერთობა? ის რაც არ იცის, რა თქმა უნდა, ჩვენმა მაყურებელმა და ყოველთვის რჩება კულისებს მიღმა. აი გეტყვით ახლა, როგორი პიროვნებაც იყო, ისე მღეროდა. როგორიც იყო ჩემთან, დედასთან, შვილთან, მეგობრებთან, აი სიყვარული რომელიც ჰქონდა, ეს იყო ნიჭიერება, ხო? რომ ყველა სყარებოდა და ყარებოდა თვითონ ყველა. და ეს ასმაგად უბრუნდებოდა ყველაფერში. პიროვნულად არაჩვეულებრივი ზეიმი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც ჩემთან არ დარჩა, მარტო დარჩა ყველა იმ ადამიანის გულში, რომელიც მასთან ახლოს იყო. თუ არ იყო და აი ყოველფეხის ნაბიჯზე გძნობ ელენე იმ დიდ სიყვარულს, სიყვარულს ერთადერთი უდიდეს პატივისცემას მის დამი, რომელსაც აფრქვევდა და უკან იბრუნებდა. დღემდე 26 წელი გავიდა. შარშან ისეთი ქარბუქი იყო ოპერის ბაღში. და ხალხი მოვიდა დაუპატიჟებლად, მე მერიდებოდა, რომ შეწუხდნენ ამისთანა ამინჩი. მაგრამ ის სიყვარულია, რომელიც ამოძრაებს ადამიანს და სიყვარულია ღმერთი. რა თქმა უნდა, თქვენი როლი არის ნამდვილად აღსანიშნავი, თქვენ განსაკუთრებით უფრთხილდებით მის ხსოვნას, დაფუძნდა ზურაბან ჯაფარიძის სახელობის სკოლა მუსიკალური. ამაზე რა თქმა უნდა ჩვენ ვისაუბრებთ, მანამდე გოგონებს გვინდა რომ მიმართოთ ულამაზესი გოგონები ლიზა და მარიამი, ზურაბ ანჯაფარიძის შვილიშვილები და ზურაბ ანჯაფარიძე უმცროსის შვილები. გოგონებო, როგორ ხართ? კარგად. მე როგორ ხართ? ჩვენც კარგად ვართ. რომელ სკოლაში სწავლობთ, რომ მითხრათ? მე ვსწავლობ 57 სკოლაში. შენ? მე ბესიკის ქუჩაზე. საბავშვო ბაღში დადიხარ, სკოლაში არ ხარ. მე როგორც ვიცი, შენ კიდევ სხვა სკოლაშიც სწავლობ. დიახ.
მარიამს ვეკითხები. აბა რომ მოგვიყვე რომ სკოლაში სწავლობ კიდევ. 57 სკოლის გარდა. ბაირონის სკოლაში. და ზურაბან ჯაფარიძის საკვირაო სკოლაში. ზურაბან ჯაფარიძის შესახებ რა იცი? ბაბუის შესახებ. კარგად ღეროდა. და ძალიან ამაზია ჩემე რომ ხედავ თვალეთ. აჰა. სურათებს რომ ათვალიერებ, ხო? შენ რას გვეტყვი? ლიზა. საყარელია და ლამაზი. როგორ მღერის? როგორ მღეროდა? მისი თანაწერები. მართლა ხო? შეიძლება დუსვენ, ხო? აი, ზურაბან ჯაფარიძის სკოლაში რომ დადიხარ, მარიამ, რას გასწავლიან, რა საგნებს გასწავლიან, რომ მოგვეყვა? მუსიკას გასწავლიან, დაკვრას და სიმღერას. მე მგონი იტალიურსაც თუ პატარებს, ასეთ პატარებს არ ასწავლიან. არა, ჯერ არა. ჯერ არა. ლიზა, შენ რას გეტყვი? აპირებ რომ შემდეგ შენ ციარო ზურაბან ჯაფარიძის სახელობის სკოლაში? დადიხარ. შენც მოგვიყევი. როგორია იქ? როგორი გარემოა? როგორი მასწავლებლები ყავს და როგორი მეგობრები ყავს? კარგი. მოგწონს? დია. კარგად მღერი? გინდა რომ მომღერალი გამოხვიდე? ისი ძალიან მუსიკალურები რა თქმა უნდა ორივე დედას ჩემს რძალს თიკოს კონსერვატორია აქვს დამთავრებული საკომპოზიციო განხრით მუსიკალური და აქვს არაჩვეულებრივი საოპერო ხმა და თქვენი შვილი ცნობილი საოპერო მომღერალია ჩემი შვილი და ბაბუა კი ბაბუა და ფიქრობ რომ გენეტიკა მაინც თავისას გააკეთებს და გააგრძელებენ ქალბატონებიც ოჯახის ტრადიცია სანჯაფარიძეების ხაზით ქალბატონ მარინა ჩვენ ეთერს გარებს საუბრობდით და თქვენ აღნიშნეთ ასეთი რამ რომ თუ კი რამ ჩემს ცხოვრებაში კარგი რამ ხდება ძალიან ბევრი რამ დაკავშირებულია უძმინესთან და უნეტარესთან ილია მეორესთან. აი რაღაცნაირად ეს ხაზი მითხრა რომ განვავრცოთ, რას გულისხმობთ აბაში, მე ვიცი რომ სკოლა სწორედ პატრიარქის კურთხევით დააფუძნეთ ზურაბან ჯაფარიძის სახელობის სკოლა, შემდეგ აკურთხეთ კიდეც სკოლის შენობა. აი რომ მოგვიყვეთ თქვენს ურთიერთობაზე პატრიარქთან. ელენე 97-ში გარდაიცვალა ზურიკო თავის დაბადების დღეზე, ნების კვირაში და დაიბადა ასევე ნების კვირაში და ასევე თავის დაბადების დღეზე წავიდა ამ ქვეყნიდან. მისი უწმინდესობა ყოველდღე მობძანდებოდა. ახლაც ნების კვირას დაემთხვა როგორც. ახლაც ნების კვირას დაემთხვა და ყოველდღე მობძანდებოდა წესის ასაგება და ბანაშვიდებს უხდიდა. იმ დღიდან მოყოლებული, წარმოიდგინეთ 97-იან 97 როგორი გაჭირება იყო ამ წლებში. იმ დღიდან მოყოლებული მისი ლოცვა კურთხევა დაყვება ჩვენს ოჯახს რომელიც სხვადასხვა ფორმით გამოიხატება დღემდე თუ კი რამე მნიშვნელოვანი ყოველთვის ხო ვერ შევაწუხებ ხდება ჩემს ცხოვრებაში მხოლოდ მისი ლოცვა კურთხევით და ჩემთვის მადლიერების გამოხატვა სიყვარული პატივისცემა მუხლმოდრეკა მისი პიროვნების წინაშე, პირადად ჩემთანაც. არ შემიძლია მადლიერების გარეშე უსურვებ მას ჯანმრთელობას, სიყვარულს. ჩვენი სკოლა როდესაც დაარსდა, ერთადერთი რაც დაგჭა გასაკეთებელი ეს იყო სკოლა. დიახ. არა დასაკეთებელი ბევრი რამ დამჭა, მისი სახელის უკდავ საყოფად, მაგრამ ეს არის ერთადერთი, რომელიც თვითონვე უნდა და ელენე რომ დამეარსებინა და დამეფუძნებინა. ძნელია მაინც. თვითონ კი უნდა და გაზრდილიყო ის ახალგაზრდობა, რომელიც იქნებოდა ისეთი განათლებული, რომ ოპერის თეატრში შესვლა ენდომებოდა და მოსმენა, თუ არა გაქვს განათლება და არ გიყვარს, არ წახვალ და არ მოისმენ. რასაც მაშინაც უკვე დეფიციტი იყო კარგი მსმენელისა. და რა თქმა უნდა, გადავწყვიტე, რომ დამეარსებინა, გამოიყო კიდევაც ჩვენთვის პატარა რაღაც 150 კვადრატი და მივედი მის უწმინდესობასთან, რომ ლოცვა კურთხევა ამეღო და ვიცი, რომ სკოლა იარსებებს ძალიან დიდხანს. ვიცი, რომ ჩამოყალიბდება საბავშვო ოპერა. მე არ ვიცი ბოლომდე გავყვები თუ არა ჩემი ასაკიდან გამომდინარე, მაგრამ აი იზრდებიან ქალბატონები, თვითონ ზურაბი, უმცროსი
რძალიც ასევე ძალიან დაინტერესებულები არიან, რომ ამ სახელმა და გვარმა სკოლით კიდევ უკვდავყოფა. აუცილებლად. მადლობა ამ სიტყვებისთვის და დამოკიდებულებისთვის, რაც გაგაჩნიათ უწმინდესის მიმართ. და მინდა, რადგან გაჭირვება ზედართულ პერიოდზე ვისაუბრეთ და შეეხეთ ამ თემას, მინდა გავიხსენოთ 30-იანი წლები მე-20 საუკუნის, ოდესაც ბატონ ზურაბი გადაასახლეს საკუთარი სახლიდან, დაატოვებინეს უბრალოდ საკუთარი სახლი. როგორ შეიძლება ადამიანმა საკუთარი ნიჭით რა შესაძლებლობებს უნდა ფლობდეს ზურაბად ადამიანი, რომ ამის შემდეგ არ გაატყდეს და მიაღწიოს იმდენს, რომდესაც მიაღწია ბატონო ზურაბმა და ნამდვილად უკვდავყოფილია ხო მისი სახელი საქართველოს მასშტაბით და არა მხოლოდ საქართველოში. ზურიკო დაიბადა ქალაქ ქუთაისში. ჩემს მშობლიურ ქალაქში, მე ამაყება ნამდვილად ეს. თევრი გაქვს ამ მშობლიურ ქალაქში და мама ყავდა თეთრი გვარდიის პოლკოვნიკი. ასე ითქმებოდა მაშინ, ასეთი წოდება იყო, რომელიც გადაუსახლეს პოლიტიკური მიზეზით და აი წარმოიდგინეთ, ჩემი დედამთილი ორი შვილით დარჩა მარტო იმ გაჭირებაში, უბედურებაში. წარმოიდგინეთ, რომ ხახვიც კი ენატრებოდათ, ისე დღეში იყვნენ ქრივი ქალი ორი ბავშვით და მტრის ოჯახი, ასე მოიხსენიებოდა მათი ოჯახი და წამოვიდნენ მერე თბილისში. სარდაფში ცხოვრობდნენ, ოპერის გვერდზე თეატრალური ჩასახვევი რო არის უფანჯრო ოთახში. მაგრამ აი დადგა ზურიკო კეთილი ადამიანების დახმარებით, არაჩვეულებრივი ბიძა ყავდა რომანოს ანჯაფარიძე. შავი ქვის მრეწველები იყვნენ ქალაქ ჭიათურაში ორივე ძმები, ზურიკოს მამაც და ბატონი რომანოსიც. და აი ასე წამოვიდა და თავისი შრომით, ნიჭით და ჩემი დედამთილის უდიდესი ღვაწლით და რუდუნებით მოგეხსენებათ როგორი როლი აქვს დედას შვილის ჩამოყალიბებაში და აი ასე დააყენა ფეხზე და გახდა ისეთი როგორიც დღეს. გამოტოვანია დღევანდელი დღე როგორ აღინიშნება 99 წელი ხვალინდელი ბოდიშს ვიხდით 12 აპრილს 95 წელი შესრულდებოდა ბატონი ზურაბი ასევე აღნიშნეთ რომ მისი გარდაცვალების თარიღიც არის და ყოველ წელს ოპერის ბაღში იკრიბებით ხოლმე წელს ხომ არ შეიძლება რაიმე განსხვავებულად ვინაიდან საერთოდ არის ოპერის ბაღში შევიკრიბებით დღის 2 საათზე და ფიქრობ რომ 10 მაისს იქნება საიუბილეო საღამო ოპერის თეატრში მიზღვნილი ზურაბის 95 წლისთავისადმი. ასევე ქუთაისში სადაც დაიბადა არსებობს არაჩვეულებრივი სამუსიკო სკოლა მესამე. აი იქაც 12-ში ხვალ აღინიშნება საღამოს 6 საათზე. სამწუხაროდ ვერ მივდივარ, იმიტომ რომ ძალიან დაკავებული ვარ ამ დღეს ხოლმე. და ასევე 4 მაისს ისევე სკოლის ხელმძღვანელობით გიორგის ტურუა აკეთებს იმ საოპერო თეატრში ზურაბის საღამოს, რომელიც მან თავის უახლოეს დიდ მომღერლებთან ერთად ჩამოაყალიბა თავის დროზე. გახსნა თეატრი ჩემს საყვარელ ქუთაისში, უნდა ყოფილიყო აუცილებლად ოპერის თეატრი. მაგრამ ქუთაისში კიდე ბევრი რამეა გასაკეთებელი, მისი სახელის უკვდავსაყოფად. არა ჩემთვის, მისთვის. ეს ქუთაისმა. და გაკეთდება კიდეც ქუთაისმა თვითონ უნდა, რა თქმა უნდა, აიღოს ამის ინიციატივა. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გოგონებს განსაკუთრებულ მადლობას გადაუხდით. თქვენ ხომ არ გინდათ კიდევ რამე რომ გკითხრათ? გოგონები თავიანთი შემოგვიდა. და როგორც კიდევ და ნინო ნიცა დიახ, ხო ყავთ კიდე მესამე და. მესამედაც ყავთ. ნიცა, რომელიც ჩვენთან დღეს ვერ მოვიდა. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი მარინა, დიდი მადლობა მარიამ და ლიზა ანჯაფარიძეებს, ქალბატონ მარინა ანჯაფარიძეს, ჩვენ ზურაბ ანჯაფარიძე გავიხსენეთ, რომლის გარდაცვალების და ასევე დაბადების თარიღი არის ხვალ 95 წლის შესრულდებოდა ბატონი ზურაბი. დღევანდელ გადაცემას გეგინემ სიწვერზე და მე ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით, მინდა შეგახსენოთ, რომ დიმყოფებით ნებიშვიდელში ყველაზე მძიმე პერიოდი არის წლის განმავლობაში, ყველაზე მძიმე კვირა, როდესაც ჩვენ ვიხსენიებთ მაცხოვრის ამ ქვეყნიური ცხოვრების ბოლო დღეებს, თუმცა ამ სიმძიმეს, რა თქმა უნდა, თან სდევს იმედი და სიხარული გარდაუვალი აღდგომისა და მე მინდა რომ წინასწარ ყველას მოგილოცოთ წინვალი აღდგომა, სიხარულის აღდგომა გისურვოთ ყველას. მე უკვე აღდგომის შემდგომ შევხვდებით, თუმცა გეგი და სოფო ხვალ გაუძღებიან ერთმანეთის დილას. მადლობა რომ გიყურეთ ნახვამდის. ბედნიერ და წარმატებულ დღეს გისურვოთ ხვალ, დაგემშვიდობებით. მადლობა.